მოგესალმებით. Გაგაცნობ დღევანდელი სხდომის დღის წესრიგს. დღეს გვაქვს სამი საკითხი. ესე იგი, პირველი არის საზოგადოებრივი მაუწყებლის 2017 წლის პირველი და მეორე კვარტლის ანგარიშის მოსმენა. მეორე არის საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის მიერ 2017 წლის 13 ივლისს სამეურვეო საბჭოს სახელზე გამოგზავნილი სამსახურეობრივ ბარათში აღნიშნული საკითხი, კერძოდ მაუწყებლის მესამე კორპუსის რეკონსტრუქციისა და კორპუსის მიმდევრარი ახალი და ნიუსრუმის შენობების არქიტექტურული და მასთან დაკავშირებული მომსახურების სახელმწიფო შესყიდვებზე ნებართვის მიცემის შესახებ მსჯელობა და შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება. მესამე საკითხი გახლავთ აჭარის მაუწყებლის 2017-18 წლების პროგრამული პრიორიტეტების შეთანხმება და მიმდინარე საკითხებია. ეხლა ბატონო ვასიკო, თქვენ გადავაადგილოთ, ხო? ანუ მეორე საკითხი რაც ეხება ესე იგი შენობასთან დაკავშირებულ საკითხებს და კი ბატონო, აჭარის ოფისი. ეხლა ეს დოკუმენტი ჩვენ მაშინაც ჰქონდა, ბატონმა ნოდარმა წარმოგვიდგინა, მაგრამ მაშინაც ბორდის წევრებისგანაც იყო, რომ ეხლა ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა იმისთვის, რომ ჩვენ ხმა მივცეთ ამ ემას, უნდა ვისწავლოთ, ხო? ეს რაღაცა წავიკითხოთ, ეხლა კითხვები გვაქვს და დღეს მივიღეთ ეს დოკუმენტი. გასაგებია იმას კი არ ვამბობ, რატომ მივიღეთ. მიზეზი იყო ამისი, რატომაც მივიღეთ და მიზეზი იმიტომ რომ კანონში შევიდა 19 ივლისიდან ცვლილებები, შეიცვალა შესყიდვების კანონის ძალიან ბევრი პუნქტი, თითქმის ნახევარზე მეტი. აქედან გამომდინარე დოკუმენტაცია, რომელიც უკვე მზად იყო, მოითხოვა ხელახალი გადახედვა, იქ კანონის მუხლების ჩასწორება, რამე რო არ გაიპაროს და ამან დაიკავა ცოტა დიდი დრო. აქედან გამომდინარე გუშინ CMC კომპანიამ გადმომიგზავნა სრულყოფილი დოკუმენტაცია, მე თქვენ გადმოგიგზავნეთ, შენიშვნები იქნება, გავითვალისწინებთ შემდგომ და იმედი მაქვს, რომ კი ბატონო, თუ ეს არ გვეჩქარება, იქნებ გადავიტანოთ ეს. ამიტომაც მე მინდა რომ თუ დღეს ესე ჩვენ ესე გვინდოდა შემოგვეტანა და ესე ვარ, თუ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, სფერო ძალიან სპეციფიურ ცოდნას მოითხოვს და სპეციფიურ გადაწყვეტილებებს კი მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს ეს კაცმა რო თქვას მარტო ჩვენიც არ არის ქალაქის ცეჩი შენდება და ახლა ნუ ტელევიზიაში პატარა ქვეყანა ვართ და ახლა ცენტრალური ტელევიზია ჩვენი ქვეყნისთვის ესეთი გადაწყვეტილებები აქვე მინდა გითხრათ რამოდენიმე გადაწყვეტილება რა ჩვენ მივიღეთ და მინდა რომ შემოგთავაზოთ. პირველი მინდა გთხოვოთ რომ ჩვენ ესეთი ოფიციალური სხდომა, სადაც ეს ოფიციალურად შემოვა 4 შაბათს რომ დაინიშნოს, ჩვენ და 5 შაბათს ტენდერს გამოვაცხადებდით. პროცედურებს დავიწყებდით უბრალოდ, ხო და ამისთვის გვჭირდება და თუ რამე შეკითხვები არის ამასთან დაკავშირებით, შეგვიძლია დღესაც გავცეთ, ესე იგი არაოფიციალურად. ერთი რაც შეგვიძლია ჩვენ ესეთი გადავწყვიტეთ და 4 შაბათამდე კიდევ ვიფიქროთ. მოკლედ იქ არის აბსოლუტურად კანონის მიხედვით, როგორ უნდა იქნას ეს პროექტი, რომელიც წარმოდგება, როგორ უნდა იქნას მიღებული. აქ კანონი ითვალისწინებს, რომ აქ მთლიანად ეს არის გენერალური დირექტორის პასუხისმგებლობა, ცხადი აღმასრულებელი საბჭოსთან ერთად. კომისიის. ხო, შიგნით იქნება. იქ არის ბევრი პარამეტრი, მათ შორის იქ არის ტექნიკური პარამეტრები, რამდენად შეესაბამება ეს ტელევიზიის საჭიროებას, ვთქვათ, იქ შეფასების კრიტერიუმებს. მაგრამ ერთ-ერთი, ეს ყველაფერი არის სპეციალისტების სამუშაო. ამისთვის ჩვენ დაქირავებული ყავს ფირმა, ტენდერში გამარჯვებული ფირმა, რომელმაც ეს ყველაფერი მოამზადა და ეს პროექტი და ასაკვირ ჩვენ მის მონაცემებს დავაყრდნობით ძირითადად. მაგრამ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც ჩვეულებრივი მოქალაქეები ჩვენს და ჩვენს ყველა ერთად აღვიქვამთ შენობას, ეს არის გარეგნული მხარე. ეს გარეგნული მხარე პირობითად რო ვთქვათ არის 0.3, ხო, ყოველთვის თუ არ ვამბობ. დიზაინი, ვიზუალიზაცია 0.2. 0.2. ანუ მთელი პროექტის 1%, 20% არის რო გადაწყდება დიზაინი. ეხლა დიზაინი რო იყვიან გადამწყვეტი არ არის გადამწყვეტი დღეს არ ვიდაო, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვეულებრივი ადამიანების შენობას აღვიქვამთ დიზაინით, ხო, გარედან. ამიტომ ჩვენ ვიფიქრებთ ესეთი რამე, რომ მიუხედავად იმისა, რომ კანონი ესე იგი პირდაპირ გვეუბნება, რომ ჩვენ უნდა ერთპიროვნულად გადავწყვიტოთ, თუ დირექტორმა უნდა გადაწყვეტოს, ახლა ვის კითხავს, ხადია ეს არის რა ქვია, სამეურვეო საბჭო და ნუ დირექტორატი და ადამიანები, მაგრამ ჩვენ ვფიქრებთ, რადგან თანამედროვე ფორმა გადმოვიყენოთ, რადგან ეს შენდება ქალაქის ცენტრში და მოქალაქეები გვაქვს ესეთი საშუალება, აწყობილი გვაქვს ვებ-გვერდი და როდესაც ეს პროექტები იქნება წარმოდგენილი, თქვა თავის ვიზუალით, ესე იქნება ისე გვაქვს წარმოდგენილი, დავდებთ ვებ-ზე და დაიწყება გამოკითხვა, ხმის მიცემა და რომელიც მიიღებს ყველაზე მეტ
ხმას ის ერთიანად ესე ვამობთ, ის იქნება ჩვენს მიერ, ესე ვთქვათ, ხელმოწერილი დიზაინის ნაწილში. რაც შეეხება ტექნიკური ნაწილი, ძირითადად დავაყრდნობით ფუნქციონალურ საკითხებს, იმას დავაყრდნობით იმ ფირმას. აი ესეც გვინდა რომ ჩვენ შემოვიტანოთ. ეს არის რო იტყვენ ერთი მხრივ არაოფიციალური ჩვენი გადაწყვეტილება, მაგრამ აი მექანიზმი იქნება ესეთი, რასაც ეს მოქალაქეები მიცემენ, იმიტომ რომ პრინციპში რო თქვას ქალაქის და ქვეყნის მოქალაქეებს აქვთ უფლება ქალაქის ცენტრში როგორი შენობა დაიდგება, რაღაც საერთო იყოს. ახლა ვინც დაინტერესდება, მიიღებს მონაწილეობას. ამას ჩვენ მივიღებთ სარეკლამო კლიპებს, ძალიან მაგრად დავატრიალებთ, რომ მაქსიმალურად ყველამ გაიგოს, ვისაც და ამ დროისათვის ჩვენ უკვე გვექნება ახალი საიტი, რომელიც ასევე ვიტყვი, რომ 31 აგვისტოს საღამოს ჩაირთვევად, იქნება მისი პრეზენტაცია, ეს ცალკე გეგმავთ ამ ღონისძიებას, ეს ემთხვევა ევრობასკეტის დაწყებას. და უკვე ამ ახალ საიტზე რომელთან გამართული იქნება ესეთი ფორმა ვიფიქრეთ. ყველაზე საუკეთესო ფორმატ ვიფიქრეთ, რომ ეს არის, ვიდრე დავждეთ ახლა 5 ადამიანი, ან მე მით უმეტეს ახლა სულ არ მაქვს პრეტენზია დავждე და იმ 4, 5 თუ 10 პროექტიდან ავარჩიე უკეთესი. ეს არის ერთი ეგ საკითხი 4 შაბათსვე გამოვიტანდით ჩვენ ბათუმის ბიუროს საკითხს, იქ ფაქტობრივად გავედით ფინალში, მაგრამ ნათიას დაჟინებული მოთხოვნა და სწორი იყო მიუხედავად იმისა, ჩვენ ეს არ გვევალებოდა, შეგვიძლია პირდაპირ ვიყიდოთ, მაინც ჩავატარეთ ფასტა გამოკითხვა, ეხლაც ყავს იქ ორი თანამშრომელი, რომელიც რო იტყვია სახურავებზე დადიან და ვარჩევთ ყველაზე უფრო კარგ იმას, არის შემოთავაზებები და აქ უკვე მარტივია, რომელიც იაფას გვეტყვის, ავიღებთ ასე ვთქვათ, იაფას სულ გვთავაზობენ 29 სართულს, 27 სართულს, 30 ბათუმი ყველგან კარგად ჩანს, სადაც იქნება იაფი, იქ ავაშენებთ უკვე სახურავის ყიდვაზეა საუბარი. ამასაც 4 შაბათს გამოვიტანდით. ეს მინდოდა მე თქვა თუ შენობაზე რაიმე კითხვები არსებობს წინასწარ ვთქვათ, სანამ შეისწავლიდით, შეგვიძლია რომ დღესვე ნათი არის ბოლომდე ჩვენს ჩახედულები ვართ, ვიმუშავეთ ბოლომდე გაგცემდით პასუხს ნებისმიერ კითხვას. ანუ ჩვენ მათ შევთავაზეთ იმის გარდა რომ რენდერებს შემოგთავაზებთ და რაღაც მოდელირებულ მოკლე ვიდეო რგოლს შემოგთავაზებს ყველა მონაწილე კონკურსის. ანუ პრეტენდენტები რომ ჩვენ ვიზუალურად წარმოდგენა ვქონდეს, აი მოდელირებულ ვიდეო რგოლი იქნება ასეთი ისეთი, ანუ გაკეთებული 3D-ში, ხო, 3D-ში, ანუ უფრო მარტივად რომ გასაგები იყოს ხალხისთვის და ჩვენთვისაც და ყველასთვის როგორი შეიძლება მომავალში იყოს ეს ტელევიზია. იქნებ ესე გავაკეთოთ მაშინ ყველა რო არ გავცდეთ, მაინც ამ საკითხზე თუ 4 შაბათს უნდა ვიმსჯელოთ და კითხვებიც იყოს, ჩვენ ამას კარგად წავიკითხავთ, ჩამოვწერთ კითხვებს, ყველა გაეცნობა, მათ შორის ახლა ამასთან დაკავშირებით სხვა წევრებიც ახლა დღეს ვერ გვესწრებიან მიზეზების გამო, აქვთ რო იცი რა, რომ მივიღებთ რაღაც კითხვებს გამოვაგზავნით და იმ კითხვებს მე ჩვენ წარმოგიდგენთ და რა ვიცი ნორმალური პროცედურა გავაკეთოთ. მაშინ ესე გავაკეთოთ, რომ კი ბატონო და 4 შაბათს ჩავნიშნოთ კი ბატონო, ესე იგი ხო, ბათუმის ოფისის და 4 შაბათს იყოს ეს სხდომა. ბათუმის ოფისი ანუ არც 1%-ს არ ცილდება, არც იმას არ ცილდება, მაგრამ უძრავი ქონების შესყიდვაა და საბჭოს ხო ჩავთვალეთ საჭირო. კარგი იქნება ზოგადად მნიშვნელოვანი პოლიტიკის ნაწილია რეგიონალიზაციის და შესაბამისად რო ვიცოდეთ. კი ბატონო. კარგით, ესე გავაკეთოთ მაშინ. კარგით, მაშინ მეორე დაუბრუნდეთ მეორე საკითხს. ეს გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის 2017 წლის პირველი და მეორე კვარტალის ანგარიშის მოსმენა. გამოგზავნილი იყო ორივე კვარტალის ანგარიში. გთხოვთ თუ პატარა იმას თუ გავაკეთებთ. კი ბატონო. კი, გავაკეთოთ შესვენება თუ შეიძლება ორი. არა, მე სადავო. კარგით. კი ბატონო, ესე იგი ვიცე-პრეზიდენტი და იმას მეორე საკითხი ორში ეხლა გაგორაგვის და სხვა შეიძლება პარალელს აი მაშინ არა მე ვიღეთ გადაწყვეტილება რომ ამის საინფორმაციო უზრუნველყოფას თიადად საზოგადოებრივი მოწყობილი გააკეთებს სამუთარი ხარჯებით და სამუთარი ტექნიკით და ამავე დროს ვიზიტის მნიშვნელობიდან გამომდინარე ჩვენ გადავწყვეტეთ რომ რომელი ტელეკომპანიაც მოგვმართავს უფასოდ ვიაუწევთ სიგნალს და უფასოდ ვიცით რომელი ტელეკომპანიაც მოგვმართავს ამას ვაკეთებთ აბსოლუტურად უსასყიდლოდ ვიზიტის მნიშვნელობიდან გამომდინარე რომ რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა გაიგოს ასეთ შემთხვევაში ჩვენ ინტერესებს ვიტყვებით წყალებში უკამწერთ და ნუ მიგვაჩნია რომ ეს ქვეყნისთვის და მოსახლეობისთვის არის კარგი და ჩვენი მოვალეობა მაინც გიტარებთ. კი ბატონო. მადლობა.
მოგესალმებით, წარმოგიდგენთ საზოგადოებრივ მაუწყებლის კვარტალურ ანგარიშს. აქ შევიდა პირველი და მეორე კვარტალის ანგარიში გავაერთიანეთ. ამ შემთხვევაში წარმოდგენილია ყველა დირექტორი და ვფიქრობ, რომ თვითონ ბლოკების მიმართულებით შეგვეძლება და კითხვების პასუხის გაცემაც და მათ შორის მოკლე მიმოხილვის გაკეთება კვარტალური ანგარიში. ესე იგი, პირველი კვარტალის ანგარიში შედგება ისევ და ისევ ბლოკების მიმართულებით და იწყება ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკით. ძალიან მოკლედ გეტყვით მე და შემდეგ უკვე შეგვეძლება გიორგის დაუსვათ შეკითხვები. 7 მარტს იცით რომ სტრუქტურული ცვლილება შევიდა ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკში. ანუ დამტკიცდა ის სტრუქტურა, რომელზეც ჩვენ შევთანხმდით ჯერ კიდევ 2016 წელს. ეს არის კომპანია Innovation-ის მიერ წარმოდგენილი მენუალის მიხედვით გაკეთებული სტრუქტურა, რომელიც შეეხება ახალ და მიმდინარე მოვლენების ბლოკს. გარკვეულწილად შეიცვალა მათ შორის იცით ადამიანების რაოდენობა, ინფრასტრუქტურულად ეს უკვე მეორე კვარტალის ანგარიში მოხდა, თუმცა ებმევა პირველ კვარტალს. იცით რომ მესამე სართულზე მიმდინარეობს, ანუ ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურული ცვლილებებთან დაკავშირებით, რომ ფიზიკურად როგორ უნდა განხორციელდეს აი ეს სტრუქტურული, ასე ვთქვათ, ფუნქციონალი მესამე სართულზე, ასე რომ ამ ორივე კვარტლის ანგარიში რო გავაერთიანოთ, ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა რაც მოხდა ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკში არის სწორედ ეს სტრუქტურული ცვლილება და მასთან მიბმული ყველა ფუნქცია და აი თუ ანგარიშს გადაავლეთ თვალი და ალბათ გადაავლევდით ძალიან ბევრია ტექნიკურ ნაწილში, იმიტომ რომ თეო არ იმყოფება აქ, ასე ვთქვათ, ტექნიკური დირექტორი, თუ რა ტიპის შეკეთება მოხდა, რამდენი ჰარისის მაგალითად სამონტაჟო კომპიუტერებზე, რაღაც სერვერულ ნაწილში იყო პრობლემა, ანუ ანგარიში სამწუხაროდ ორივე კვარტალი მოიცავს მინიმალურ, თუმცა რაღაც ტექნიკური ხარვეზების გამოსწორებით, მათ შორის რადიო 1-ზე და რადიო 2-ზე. რა ვიცი, ახალ ამბებზე გიორგის თუ დაამატებს და შეკითხვები თუ გვაქვს, ანუ შეგვიძლია გავცეთ. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ პირველი 2 კვარტლის განმავლობაში მოხდა საბოლოო ჯამში ადამიანური რესურსით დაკომპლექტება იმ ნაწილებისა, რასაც მოითხოვდა ჩვენი ნიუსრუმის სახელმძღვანელო. 17 ივლისიდან მართალია ეს არ არის ამ საანგარიშო პერიოდის, მაგრამ 17 ივლისისთვის მზადება ამ საანგარიშო პერიოდში მიმდინარეობდა. 17 ივლისიდან გადავედით უკვე იმ ახალ სტრუქტურაზე, თავისი ახალი სახელწოდებებით და პრინციპში ცხადია ხა ეს ფუნქციები დიდი ხნის განმავლობაში იყო გადანაწილებული, მაგრამ ამას საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ ფორმალურადაც დაესვა წერტილი სახელწოდებები ამ ნიუსრუმის სახელმძღვანელოთი არის ვთქვათ განსაზღვრული და თანამდებობები ამ სახელმძღვანელოთი არის განსაზღვრული, ფუნქციები ამ სახელმძღვანელოთია განსაზღვრული და პრინციპში მიმართულებებში ამ წუთის მონაცემებით ფორმალური თვალსაზრისით ადამიანური რესურსის ნაკლებობა არ გვაქვს. გვაქვს ჯერ კიდევ რჩება კომპეტენციების ნაკლებობა მნიშვნელოვნად და ეს პერიოდი, ანუ მომავალი პერიოდი განიხილება როგორც პირობითად თქვათ აი ამ უკვე დაკომპლექტებულ მიმართულებებში იმ შესაძლებლობად რომ ადამიანებს მიეცეთ პირობითად აი ამის შესაძლებლობა გამოავლინონ საკუთარი კომპეტენცია, გამოავლინონ საკუთარი რესურსი და პერსპექტივა იმისა აქვს თუ არა შესაძლებლობა ამა თუ იმ მიმართულებით მუშაობის შესაძლებლობა. ანუ რეალურად რო ავიღოთ პირობითად მაგალითად 8 ადამიანია ამ წუთის მონაცემებით პირობითად სოციალური მიმართულების ბლოკში, ნიუსრუმში შესაბამისად რაღაც პერიოდის შემდეგ ეს 8 ადამიანი შეიძლება ასე არ იყოს სოციალური მიმართულება შეიძლება გადავიდეს სამი სხვაგან, მაგრამ ჩვენ პირველ ეტაპზე ყველას მივეცით შესაძლებლობა ეთქვა, რომელ მიმართულებაში ხედავენ ისინი საკუთარ თავს. რა არის მათთვის ახლობელი, რა შეიძლება მათ აკეთონ და სად ხედავენ ისინი მათთვის ყველაზე ხელსაყრელ პირობებს იმისთვის, რომ პროფესიულად გაიზარდნონ. შემდეგ უკვე ეს იქნება მათი შეფასების ერთ-ერთი უმთავრესი კრიტერიუმი, როგორ გაართმევენ ისინი თავს აი ამ მათზე დაკისრებულ ვალდებულებებს, რომლებიც მათ მიერ ნებაყოფლობით იყო არჩეული. მთავარი ეს ნიუანსი იყო, რომ ჩვენ არ დავავალეთ ადამიანებს, გინდა თუ არა შენ პოლიტიკაში უნდა იყო, შენ სოციალური საკითხები უნდა აკეთო, ეკონომიკაზე უნდა იმუშაო და ასე შემდეგ. ეს იყო მათი ნებაყოფლობითი არჩევანი. ცხადია ჩვენ ამის პარალელურად მოვიყვანეთ ადამიანები, რომლებიც
თვლიდით, რომ გაცილებით მაღალი კომპეტენციის მატარებლები იყვნენ აი ამ მიმართულებებში, იმიტომ რომ შეუძლებელია უბრალოდ ელოდო ადამიანების კომპეტენციის ზრდას და ისე იმუშაო, აქედან გამომდინარე საქმე საკეთებელი იყო და მოვიდა ახალი ადამიანებიც და საბოლოო ჯამში აი ამ ვითარებაში გაიარა ამ ორმა კვარტალმა პრინციპში აი ამ კადრების გადანაწილების, დაალაგების და ადამიანური რესურსის საკითხების მოწესრიგების თვალსაზრისით ამ პროცესში. ამის შემდეგ იწყება პრინციპში სამუშაო პროცესის ბოლომდე გამართვა, დანერგვა იმ სამუშაო პროცესის, რომელიც აი ამ სახელმძღვანელოში არის აღწერილი და შემდეგ უკვე ადამიანების კონკრეტულ ადგილებზე ადამიანების შეფასება, რამდენად არიან ისინი შესაბამის ადგილას განთავსებულები და რამდენად მუშაობენ იმ თემაზე, რა თემაზეც უნდა იმუშაონ. და აი რასაც დავამატებ ახალ და ორი ისმა გახსნილი პირველი და მეორე რომ გავაერთიანო და პრინციპში იმიტომ რომ რაღაც პროცესი დაიწყო მარტში და რაღაცა პროცესი გადავიდა ივნისში, ნუ ივლისი არ ხვდება, მაგრამ მაგალითად კონკურსებით, ანუ ვეცდები რომ ორივე კვარტალი მიმოვიხილოთ. აი ძალიან საინტერესო დოკუმენტი გამოვიდა მეორე კვარტალი, იმიტომ რომ დეტალურად არის აღწერილი მოამბისთვის, კონკრეტულად ახალი ამბების და მიმდინარე მოვლენებისთვის, როგორი ტიპის აპარატურა იქნება შეძენილი. აი რამდენი fly-away, რამდენი რაღაცა ჩართვის აპარატი, იმიტომ რომ ამაზე ბევრი საუბარია, რა შედის აი ამ დანადგა, რას ვყიდულობთ წელს მაგალითად, ხო, ჩვენ ტექნიკური გადაიარაღებს და აი საინტერესო საჯარო დოკუმენტია და ძალიან საინტერესოა ის საბოლოოდ რომ გადავავლეთ თვალი, დეტალურად არის აღწერილი ის საჭიროებები, რომელიც კონკრეტულად newsrooms აქვს თავისი talk-show-ებით და კონკრეტულად წელს რა განხორციელდება, რა დაიგეგმა, რა ჩაიდო და ნუ ცხადია ის პატარა ხარვეზები რა გამოსწორდა, რაც იყო აი ამ ორ კვარტალში. ეს ბოლო აბზაცი მინდა რა იმის. კი ბატონო. პროექტის განსაკუთრებით FIFA სტანდარტების სადაც უნდა მიეწეროს, ეს არ არის მარტო სპორტული ღონისძიებების ტრანსლირებისთვის, ეს არის მასშტაბური ღონისძიებების. კი, ცხადია. რა თქმა უნდა. და იმის საშუალებას. რა თქმა უნდა. რატო ყველგან FIFA-ს ერთნიშნულად სპორტული არ არის მარტო. ერთნიშნულად უბრალოდ FIFA-ს და რატო UEFA-ს უსვავთ ყოველთვის ხაზს? არა, მაგაზე აღიარებები. რომელიც საერთაშორისო სპორტული ღონისძიების ტრანსლირებას მოემსახურება. არ მოემსახურება. არა მხოლოდ ზევით არის რომ მოამბის მაგალითად ვაპირებთ რომ მხოლოდ PTS-ით რაღაცის ჩვენ გეგმებში შედის რომ ამ მოძრავი სატელევიზიო სადგურით რაღაცა პერიოდი შეიძლება ვიმაუწყებლოთ კიდევაც გააჩნია ანუ ტექნიკურად როგორ გადავლაგდებთ უბრალოდ FIFA და UEFA ის სტანდარტი ერთი და მე იმდენად ძვირი გვიჭდება ჩვენ ამის ქირა რომ უბრალოდ ანუ ფასი დანახარჯთან მიმართებაში ხო კი ბატონო აუცილებლად აქვე პრინციპში ახალ და მიმდინარე ესე ბლოკს არ უკავშირდება, იმიტომ რომ ამაზე საზოგადოებრივმა მაუწყებელმა მთლიანად იმუშავა და მათ შორის მედია ან კომუნიკაციის ბლოკმა. ეს არის 26 მაისის ღონისძიება, რომელიც პრინციპში შეგვიძლია აქაც ორივე კვარტალი რახან არის მაისია და მეორე კვარტალის ნაწილში, რატო ხაზგასასმელია, რადგან 9 საათი ვიყავით პირდაპირ ეთერში, უწყვეტი ეთერი იყო და ტექნიკურად და ასე ვთქვათ ვიზუალურად და ჟურნალისტების მართლა ძალიან ესეთი მაღალი სტანდარტით იყო გაკეთებული, რომ არც ერთი ასე ვთქვათ პრობლემური მხარე არ ქონია ამ პროექტს, ამიტომ 9 საათი პირდაპირ უწყვეტი ეთერი ამხელა გარეთ ღონისძიებაზე იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გავაკეთეთ სტატისტიკა და სულ ამბობთ, აი ანგარიში საზოგადოებრივ მაუწყებელმა რა მიიღო დავშთ ამ ღონისძიებით, ამ ვიდეოს და თავისი ფაილს წარმოგიდგენთ, ანუ თანდართულ დოკუმენტად და ვიდეოთაც, ანუ რამდენი ადამიანი მოვიდა, რამდენმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა ვებხის ტყაოსნის კითხვაში, რამდენი მონაწილე ყავდა ამ 9 საათის განმავლობაში ამ პროექტს, რამდენი დადებითი კომენტარი დაიწერა, მაგალითად სოციალურ ქსელზე, ანუ რა გავლენა მოახდინა ამ ღონისძიებამ საზოგადოებრივ მაუწყებლის იმიჯზე, აი ამის ანგარიში მე მგონი პირველად მოახდინეთ და წარმოგიდგენთ მათ შორის რაღაცა ვიდეოც შევქმნით ამისთვის, რომ ეს ასე ვთქვათ ჩვენი რაღაც პრომოციისთვის გამოვიყენოთ, ასე რომ ამას წარმოგიდგენთ დამატებითად. მე მგონი გადავიდეთ ხო შემდეგ ბლოგზე, თუ აქ კითხვები გვაქვს, კი ბატონო. საერთოდ ესეთი სხდომები კარგი იმიტომ არის, რომ არამხოლოდ უკან ვიყურებოდეთ წარსულში, არამედ თქვათ დავინახოთ იქ გამოვლენილი პრობლემები, რა გვაქვს გასათვალისწინებელი და მომავლისკენ
როგორ შეიძლება რომ წავიდოთ. პრინციპში გიორგი თქვა ეს საკითხები, რაც იყო. უბრალოდ მე რაღაც მაინტერესებს გიორგი. ანუ ეხლა რაც გაკეთდა ეს არის რომ სტრუქტურულად გაიმართა ეს პროცესები. მიკროფონი. მაგათ დრო არ დავკარგოთ. აქ არის რამდენიმე საკითხი. ხო, პირველი საკითხი ეხებოდა სტრუქტურას და ეს მიღებული არ და შეთანხმებულია. მეორე საკითხი ეხებოდა ადამიანებს და ამ ნაწილში მე რა კითხვაც მაქვს ის არის რომ ვთქვათ მთელი ამ სტრუქტურის არსი და ვთქვათ input desk-ი რაც არის, ხო, გადანაწილება შინაარსებით, სწორედ ის არის, რაც ჩვენი სტრატეგია იყო, რომ სიღრმისეული გაგვეხადა გარკვეულწილად და სპეციალიზაცია მოგვეხდინა ჟურნალისტების, იმიტომ რომ თანამედროვე გამოწვევები, რაც გვეუბნება, მიუხედავად იმისა, რომ მულტიმედიური ჟურნალისტიკაზე არის ორიენტირებული, ეს იმას არნიშნავს, რომ ის შინაარსობრივადაც საყველაფრო ჟურნალისტიკაზე არის ორიენტირებული, ხო? ტენდენცია არის იქითკენ, რომ სპეციალიზაცია მულტიმედიის ფარგლებში, ანუ შენ სპეციალიზაციას აკეთებ, მაგრამ მულტიმედიურ ჟურნალისტიკას უწყობ ხელს. შეიძლება ამ სპეციალიზაციაში მოიაზრებოდეს, თქვა, რამდენიმე დარგიც, თქვა, თემატიკაც, მაგრამ ეხლა ჟურნალისტმა შეიძლება ყველაფერზე ერთდროულად სპორტზეც, სოციალურ საკითხზეც, პოლიტიკაზეც და ეკონომიკაზეც ესე ვერ იმუშაოს. მე გეუბნები პრინციპის დონეზე, რაც არის ჩადებული აქ. შესაბამისად, ადამიანური კუთხით აქ არის, რომ რას ვაპირებთ, რომ ეს კომპეტენციები გაიზარდოს და შენ თქვი რომ ეს გამოსაცდელი ვადები იქნება და მე შევაფასებთ რა ის ვინც აირჩია კი ბატონო, მაგრამ ჩვენი მხრიდან ხო არ გეგმება რაღაც ან ტრეინინგები ან ჩვენი მხრიდან რა თქმა უნდა იგეგმება. მაგალითად ეხლა ამ წუთას ზაფხულია და რაც რამდენჯერმე გავაკეთეთ ეს არის კონკრეტული მიმართულებებისთვის ორგანიზება გაუწიეთ გარკვეულ შეხვედრებს რაღაც სპეციალისტებთან რა. ნუ მაგალითად მოვიწვიეთ ჩვენთან მერიის წარმომადგენლ მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ რამდენიმე გაიმართა ერთს მოვიყვან უბრალოდ მოვიწვიეთ მერიის წარმომადგენლები მოვიწვიეთ ის ორგანიზაცია რომელმაც ქალაქის გენერალური გეგმა შეიმუშავა და მოვიწვიეთ ადამიანები რომელიც ამას აკრიტიკებენ პირობითად აქვს რაღაც შენიშვნები ამ გეგმასთან დაკავშირებით და საერთოდ არ გაშუქებულა ეს ამბავი ანუ ჩვენ სივრცეში მრგვალი მაგიდის ფორმატში გაიმართა ეს შეხვედრა იმ ჟურნალისტების და თქვა მიმართულების ხელმძღვანელების მონაწილეობით რომლის სფეროში შედის ამ თემების გაშუქება. და აი იქ მოხდა აი ამ ხარეთა თქვა პოზიციების დაფიქსირება მათი მონაწილეობით. ამათ ქონდათ შესაძლებლობა კითხვები დაესვათ, ყველა მხარისთვის მათ შორის და ასე შემდეგ და კარგად გაეგოთ რის შესახებ არის ეს გენერალური გეგმა პირობითად, რას მოიცავს და ასე შემდეგ. ყველა მხრიდან ამის მოსმენის შესაძლებლობა ქონდა. სხვა მიმართულებითაც გაიმართა ესეთი რაღაცები, მაგრამ ეს ზაფხულის პროცესია და ასე შემდეგ. ამის გარდა ბუნებრივია გეგმავთ იმას, რომ ერთის მხრივ ეს ცხადია თავისთავად ტექნოლოგიას და ტექნიკას მოყვება თავისი ტრეინინგი და ეს მაგრამ ამის გარდა ესე ლექციის ფორმით არა, მაგრამ თქვა ჩვენი ანალიტიკოსების გამოყენებას გეგმოთ ზუსტად აი ამ ფორმატში, მრგვალი მაგიდის ფორმატში თითოეულ მიმართულებაზე უფრო დეტალური განხილვები რო იყოს. პორტალში მოხდა ანალიტიკოსების სამსახურის ჩამოყალიბება და აი მაგაზეც ორი სიტყვა რო თქვა აი ანალიტიკოსების. კი ბატონო, ხო, ანუ ეხლა ამ წუთის მონაცემებით ყავს მოდი ესე თქვა დაახლოებით 9 ანალიტიკოსი, ერთი ხელმძღვანელი, 6 გარედან მოყვანილი ადამიანი, სხვადასხვა მიმართულებით და 2 შიდა ადამიანი, თქვა ზვიადავალიანი გადმოვიყვანეთ ანალიტიკურ ჯგუფში, თუმცა ზვიადი ამავდროულად ჩართულია ამ საარჩევნო პროექტის ნაწილშიც და ასევე ქეთი თევზაძე, რომელიც იყო ვექტორში ჟურნალისტად, თუმცა ძირითადად მაინც მქონდა ამ თავდაცვის მიმართულებაზე დიდი გამოცდილება აქვს და რაღაც და ეს ნაწილი აქვს ჩაბარებული ანალიტიკურ სამსახურში პირობით. ამის გარდა გვაქვს ესე იგი ყავს ეკონომისტი, ყავს შიდა პოლიტიკის სპეციალისტი, ანუ პოლიტოლოგი რამდენიმე, ყავს საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტები, თან დაყოფილი გვაქვს ეს მიმართულება ერთი ადამიანი რომელიც რუსეთის თემაზე მუშაობს ძირითადად და მეორე არის თქვა ახლო აღმოსავლეთის და თქვა გადაყოფილი აქვს თან ორივეს ერთად ამ ამერიკის პოლიტიკა ამ მიმართულებებით ორივე მიმართულებით და ჩვენთან ურთიერთობაში ცხადია ყავს სოციალურ პოლიტიკებზე სპეციალისტი და ნუ ამ წუთის მონაცემებით ანალიტიკურ სამსახური დაკომპლექტებულია იმით რაც გვჭირდება. შესაძლოა განვიხილავთ კიდევ სოციალური პოლიტიკების ნაწილში ადამიანის დამატებას, იმიტომ რომ ეს თავისი იმ მასშტაბით, რომელი მასშტაბით ამ მიმართულებას აქვს, ერთი ადამიანისთვის არ არის მარტივი საკეთებელი, ესე რომ ვთქვა და შესაძლოა აქ დამატებაზე ვილაპარაკოთ კიდევ ერთი ადამიანის.
და აქ აი როგორც აღმოჩნდა პროცესმა, როგორც საჩვენო თვითონ ნიუსრუმში მიმდინარე პროცესმა, შეიძლება ახლა ითქვას, რომ აი ყველაზე სერიოზული პრობლემა კომპეტენციის თვალსაზრისით, მათ შორის ჟურნალისტების ნაწილში გვაქვს ზუსტად აი ამ ნაწილში. ანუ იმიტომ რომ ძირითადად აქამდე რაც კეთდებოდა, ანუ სოციალური პოლიტიკის, სოციალური საკითხები ძირითადად ერთ პრიზმაში განიხილებოდა, როდესაც საუბარია ერთი კონკრეტული ოჯახის, ერთი კონკრეტული ადამიანის პრობლემაზე, რაღაც სოციალურ პრობლემაზე და ასე შემდეგ. და ეს არ იყო არ არის გააზრებული როგორც პირობითად მთლიანობის ნაწილი. ხო, განზოგადებული არ ხდება ამის განზოგადება, რომ ის ერთი ადამიანის პრობლემური გამოვლინება, უფრო სწორი იქნება თუ ამას პრობლემურ გამოვლინებას დავარქვევთ, რა პრობლემის ნაწილია და საიდან იღებს სათავეს და რასთან არის დაკავშირებული და როგორი უნდა იყოს შემდეგ ამაზე რეაქცია. ეს დაგვეხმარება ჩვენ იმაშიც, პირობითად ჟურნალისტებს, რომ უკეთესად გავაშუქოთ, თუნდაც ეს ერთი კონკრეტული ადამიანის პრობლემა, იმიტომ რომ ამას დაინახავ მიზეშედეგობრივ ჭრილში, რისგან არის გამოწვეული და ასე შემდეგ. ანუ აქეთ მივდივარ და ცხადია ამ მიმართულებით ეს ინტენსიური კომუნიკაცია ამ წუთის მონაცემებით არის ასეთი ფორმის კომუნიკაცია ანალიტიკურ სამსახურს და თქვათ ჟურნალისტებს შორის, რომ ანალიტიკური სამსახური უმზადებს რაღაც ბრიფებს ყოველდღიურად, ყოველდღია, ამავდროულად შეგიძლიათ ნახოთ ვებზე თითქმის ყოველდღე რამდენიმე სტატია იდება ანალიტიკური სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით იმ ნაწილში, სადაც ანალიტიკა ერთი TVG-ზე. და ამის გარდა გადიან კონსულტაციებს თითოეულ მნიშვნელოვან თემასთან დაკავშირებით, ან რომელზეც სუპერდესკი პირობითად გადაწყვეტს, რომ აი აქ ეს თემა გვინდა რომ კარგად გაიშალოს, იმასთან დაკავშირებით ცხადია ანალიტიკური სამსახური გადის ჟურნალისტთან კონსულტაციებს, მაგრამ თავარი კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის ანალიტიკური სამსახური არის ეგრეთ წოდებული ინფუტერი თემების, იდეების მომტანია, ანუ იქიდან მოდის ძალიან ბევრი თემა რისი გაკეთება იქნებოდა საინტერესო და კარგი, თქვათ, საზოგადოებისთვის. და ეს ძალიან კარგი ის არის, რა ქვია, საშუალება ამ ყველაფრის. ანუ და ამის შემდეგ ცხადია ვგეგმავთ იმას, რომ აი რაღაცა ცოტა ეს არჩევნებსაც რომ უკეთ გადავაგორებთ და რაღაცა და მეტი დრო გვექნება იმისთვის, რომ რაღაც თავისუფალი შეხვედრები გავმართოთ. აი ამ კონცენტრირებული თემებზე კონცენტრირებული მრგვალი მაგიდის ფორმატის ტრეინინგი, ვორქშოპები გავჩავატა. ეგ იყო კიდევაც ეგ იდეა, სწორედ ეგ მარტო შენაწილში არა. ანალიტიკურის ნაწილში იმ ნაწილშიც ეს იყო იდეა, მაგაში მდგომარეობდა, რომ ჩვენ სამი პრობლემიდან იდეების ხარისხი, ამბის მოყოლის ხარისხი და პროცესების ხარისხი გარედან მივიღოთ სწორედ აი იმ ადამიანებისგან, ეს ვინც ამ თემებზე მუშაობს, იმიტომ რომ შეიძლება ჟურნალისტს არ გქონდეს რა იმდენი ცოდნა თქვათ ან გამოცდილება, რომ აი გია ამბობდა იმ დღეს კაი რაღაცას რომ თქვათ საერთაშორისო ურთიერთობების საკითხში ტარდება სხვადასხვა ინსტიტუტებში გვალი მაგიდები და ასე შემდეგ და ესეთი თქვათ პროცესის თვალსაზრისით სადღაც რომ აი ეს ვორქშოპების თემას ინსტიტუციონალიზაცია მოხდეს და ესეთი ადამიანები მოიწვიოთ ამ ჟურნალისტებთან ერთად რაღაცა განიხილებოდეს ალბათ შინაარსის სიღრმეს აი ეგ არის დაახლოებით ის რაც აი ამ მეებთან გაჩატარდა და ნუ სხვადასხვა მიმართულებით საბოლოო ჯამში ეს არის ის იდეა რაც კი ბატონო ეს რაც შეეხება ადამიანურ ნაწილს რაც შეეხება ეხა პროცესების ნაწილს იმიტომ რომ ნიუსრუმი ეს მთელი მუღამი უკაცრავად ამ ტერმინისთვის ნიუსრუმის ეს იყო თვითონ პროცესების ეტაპების სწორი მართვა. გასაგებია რომ ნუ ეს არის კოდექსი არის პრინციპში ესე მარტივად არ არის დანერგვადი და შენ საერთოდ წააწყდებ ხო ამ იმას და მე რა მაინტერესებს იცი როგორ მიდის თვითონ აი ეს აი თუნდაც აი საათობრივი დაგეგმა თუნდაც ის ეტაპების იდეების დაყრიდან დაწყებული თქვა საბოლოო იმის დამთავრებული და რა როგორ გეგმავ შენ რომ გარკვეულად ხარისხის კონტროლი გააკეთო რომ იქ სადაც ხრელია ის თქვა ნიუსრუმა ისწავლოს და თქვა შემდეგ ეტაპისთვის გამოსწორებული იყოს აა როგორ აღეღრიცხება და როგორი კი ბატონო ანუ რეალურად ეხლა რაც კეთდება ანუ რამდენიმე თვის წინ უკვე დავიწყეთ ეგრეთ წოდებული დაგეგმვის შეხვედრების ჩატარება მიტინგების პლენინ მიტინგების ჩატარება რომელიც დღეში ეხლა ამ ეტაპზე გვაქვს ორჯერ
ანუ დაგეგმვის მიტინგი გვაქვს ორჯერ. ერთხელ დილის 11 საათზე ვიკრიბებით მთელი აი ეს რედაქტორები და როგორც planning რედაქტორები, ასევე მიმართულების რედაქტორები და ვების რედაქტორები შემოდიან სუპერდესკთან და მიდის იმ თემების განხილვა, რომელიც იმ დღისთვის არის, თქვა, საინტერესო, რაც შეიძლება საღამოსთვის გაკეთდეს, ან რაც შეიძლება გრძელვადიანად გაკეთდეს, ან როდის შეიძლება რომ გაკეთდეს რა თემაზე. ეს ყოველდღიურად დილის 11 საათზე ესეთი დაგეგმვა. საღამოს 4 საათზე მიდის ამის რაღაცა თვალსაზრისით fine tuning-ი, ანუ უკვე 4 საათზე გავდივართ დღის მთავარ გამოშვებას და დღის მთავარ გამოშვებას ჩვენ ორ ნაწილად ყოფთ 6-იანსაც განვიხილავთ როგორც მთავარ გამოშვებას, იმიტომ რომ საკმაოდ რაღაცა გარკვეული ნაწილი გადადის 6-იანში თემების. რაღაცები იქ შუქდება, რაღაცები იქ შუქდება. სხვათა შორის ეს დამავიწყდა რომ მე თქვა, რომ გახსოვთ ეს ამბავი, რომ აი ამ საანგარიშო პერიოდში მოხდა მუამბის ქრონომეტრაჟების შემცირება. 9 საათზე დავედით 6 საათიანი და 40 წუთზე არის ამ ეტაპზე საარჩევნო ისა რა ქვია, ძირითადი თავარი გამოშვება 8 საათიანი, რომელშიც ვფიქრობთ, ეხლა მაგაზე ვფიქრობთ, რომ აი და ეს 10 წუთი, რომელიც თქვათ ზედმეტია პირობითად იქიდან გამომდინარე, რომ მომავალში კონცეფტი იქით გვაქვს, რომ ესეც 9 საათიანი გახდეს. ეს 10 წუთი რაღაცა თვალსაზრისით დაუთმოთ აი ამ საარჩევნო თემატიკას, რომ ყოველდღიური ეს საარჩევნო პროცესი რო დაიწყება, ამის გაშუქების პრობლემა არ შეგვექმნას დროის სიმცირიდან გამომდინარე. და მეორეს მხრივ არ მოხდეს ისე, რომ ეს საარჩევნო პირობითად ავიღოთ ხშირ შემთხვევაში არასაინტერესო კონტენტი არ განთავსდეს აი ამ თავარი გამოშვების ისეთ ადგილას, სადაც თქვათ ხელშეუშლის და თქვათ გადართვას ან რაღაცას გამოიწვევს მომხმარებლის მხრიდან. შესაბამისად, ეს ასე, ესე იგი 11-ზე და 4-ზე გვაქვს ესეთი დაგეგმვის რა ქვია მაგას შეხვედრები, გვაქვს დაგეგმვის კალენდარი, გრძელვადიანი კალენდარი, სადაც და თითოეული ჟურნალისტის ვალდებულებად ვცდილობთ ვაქციოთ კალენდრის წარმოება. ანუ ყველა ჟურნალისტს შეუქმნით ეგრეთ წოდებული to-do list-ები, Google Doc-ით მუშაობთ ახლა სანამ არა გვაქვს ეს რაღაც ახალი სისტემა. და ყველას აქვს თავისი to-do list-ი, რომელიც ღიაა ჩვენთვის რედაქტორებისთვის, ჩვენ ვხედავთ ისინი რას წერენ აი ამ თავის გასაკეთებელ საქმეში. Ну, ძალიან აქტიურები არიან თქო, ვერ ვიტყვი ამ ეტაპზე, თუმცა ეს აქვთ და ვიღაცეები ამაში რაღაცებს ანთავსებენ. და შემდეგ ამის გარდა planning რედაქტორები, როცა ისინი არიან დაგეგმვაზე, ის გახსოვთ ჩვენი სისტემაში, რადარდესკის, რადარები და პლენერები იცვლებიან როტაციული პრინციპით მუშაობენ. როდესაც ისინი არიან დაგეგმვაზე, ისინი მთელს newsroom-ში ყველა ჟურნალისტთან აქვთ კომუნიკაცია იმისთვის, რომ პირობითად მომავალი დღისთვის ან კიდე რამდენიმე დღით წინ აიღონ თუ ვინმეს აქვს რამე თემა და ჩაინიშნონ. რა შეიძლება მოხდეს ასე შემდეგ და საღამოს 4 საათზე უკვე ეს შემოაქვთ, რომ მომავალ დღეს პირობითად ესეთი რაღაცები ხდება და რა გვაინტერესებს, რაც შეიძლება ეს წავიდეს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამის გარდა ეხლა დაემატა უკვე რამდენიმე კვირა დილის 10 საათიანი თათბირი, ანუ 10 საათიანი თათბირი სულ ქონდა, მე ხა უბრალოდ დანამატზე ვილაპარაკე, დაგეგმვის თათბირებზე ვილაპარაკე, თორე დილის 10 საათიანი თათბირი სულ იყო და 10-ის ნახევარზე გვაქვს კიდე რედაქტორების თათბირი, ანუ იმ დღის განხილვა, დღეს რა ხდებას განხილვა გვაქვს, ესე რომ ვთქვათ რა, არა დაგეგმა რამდენიმე დღით ადრე, ანუ დღეს რა ხდება. მერე გვაქვს 10 საათზე ეს უკვე გადანაწილება და ჟურნალისტების გაგზავნა და გამოგზავნა და 11 საათზე გვაქვს დაგეგმა მეორე დღისთვის და ასე შემდეგ. შესაბამისად 10 საათზე ეხლა დაემატა უკვე რამდენიმე კვირა წინა დღის მუამბის განხილვა. ის თუ რაც გავიდა მუამბეში, იმის შეფასება, ანუ რა იყო სწორი, რა იყო არასწორი, რა რისი უკეთესად გაკეთება შეიძლებოდა და ასე შემდეგ. მიდის ამ თემებზე ლაპარაკი ჟურნალისტების თანდასწრებით, ისინი ამაში იღებენ მონაწილეობას. ნუ ჯერჯერობით ეს რაღაცა თვალსაზრისით უჩვეულოა თითქოს, ანუ ესეთი აქტიურები არ არიან თქვა კამათში ან რაღაც ასე შემდეგ, მაგრამ ნუ არის მაინც რაღაცა თვალსაზრისით ისმენენ, თუ არ ეთანხმებიან ამბობენ რომ არა ნუ თითქოს ასე და ასე შემდეგ რა, ანუ მიდის ამისი ამ ფორმით კომუნიკაცია ამას. ხო, ნუ ეს არის ძირითადად რაც დღის განმავლობაში პროცესის თვალსაზრისით ხდება ამ წუთის მონაცემებით. ეხლა მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ქვედა დონეზე გადავიტანოთ გადაწყვეტილებები. ანუ ერთი რომ ჟურნალისტებიდან წამოვიდეს იდეები და ისინი გახდნენ ავტორები დამოუკიდებლად, მათ შორის ცხადია
მიმართულების პროდიუსერებთან იქნება ეს რედაქტორებთან იქნება თუ თქვა რადართან და პლენინგთან კომუნიკაციაში და შეთანხმებაში, მაგრამ ძირითადი აქტორი მაინც თვითონ გახდეს თავისი სიუჟეტის და თვითონ გააკეთოს ეს ყველაფერი. ცხადია ამას კომპეტენციების გათვალისწინებით და ასე შემდეგ და რა ჩარევა სჭირდება იმით და მეორე ეს არის ის, რომ ყოველდღიური მართვა და ესეთი პროცესუალური, ანუ ყოველდღიური პროცესის გამართვა ჩავიტანოთ რედაქტორების დონეზე. ანუ ეს რადარის რედაქტორი იქნება, მიმართულების რედაქტორი და ასე შემდეგ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ სუპერდესკი ჩაერიოს იმ დროს, როდესაც წარმოიქმნება ამათ შორის გარკვეული კონფლიქტი გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. დანარჩენი გვინდა, რომ მეტწილად იმ დონეზე ხდებოდეს გადაწყვეტილება. ანუ ეს სითამამე და ეს რაღაცა კრეატიულობა უფრო მეტი გაჩნდეს შემსრულებელ ადამიანებში და არა გადაწყვეტილების მიღებ ადამიანებში. ხო და ბოლო ძალიან მოკლედ რა, ანუ ამის აღრიცხვა რო იცი რა, ჩვენ აი ამ სახელმძღვანელოს რამდენი პროცენტით როგორ რანაირად ვასრულებთ, აი ეს როგორ წარმოგიდგენია შენ, რომ იცი რა არის, ჩვენ გვინდა რომ რაღაცა პროცესმა გაიაროს და მე მაქვს სურვილი და იდეა რომ ის ხალხი ჩამოვიყვანოთ აუდიტისთვის. რომ რა გაკეთდა ამ ხნის განმავლობაში. ისინი მზარდა ორი სიტყვას თქვა ვებზე სტატისტიკა იცით რომ ანუ თვითონ სააგენტოს პრინციპზე ნელ-ნელა გადადის ჩვენი ვები, რადგან უკვე აგვისტოში გვექნება ახალი ვების პრეზენტაცია. თქვენს ყველანი ჩართულები ხართ ამ საიტში და მგონია რომ გვექნება ესეთი proud to present როგორც ამბობენ ნამდვილად საამაყო წარმოდგენა. თუმცა აი 100 და 150 ახალი ამბავი იდება საიტზე უკვე, ანუ კვეთრად მოემატა ახალი ამბების რაოდენობა. ეს არ ნიშნავს, რომ შემაწუხებელია მომხმარებლისთვის და ამის ბუსტინგი ხდება, თუმცა ახალი ამბავი არის. ანუ ამ პრინციპზე გადასულები არიან და თვითონ ერთი TVG-ს, რომელსაც გუშინ აღვნიშნეთ 10 წელი უსრულდება და ეს კარგია, ხო რაღაცა რომ მოყვება ამ საიტს და ყოველწლიურად რაღაცას არ ვცვლით. ანუ მიაღწია თავისი განვითარების ყველაზე მაღალ ნიშნულს, ანუ აი ამ სწორედ მეორე კვარტალში. მაისს რატო ვამბობთ, იმიტომ რომ კი მესმის იქ ქონდა სპორტული მათ შორის ევროვიზია იყო, ეს 26 მაისი იყო და მათ შორის თვითონ აი ახალი ამბების სტატისტიკა მოხმარება გაიზარდა ძალიან მკვეთრად, ამიტომ დეტალურად არის ჩაშლილი და მე დავუშვათ შესაძლებელია ნახო. არა გაქვთ ახალ ამბები. ხო, და მე მგონი მედია წარმოების ბლოკზეც გადავიდეთ. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ პირველი კვარტალის ანგარიში მედია წარმოების ბლოკისთვის იყო ცოტა უფრო პასიური, რადგან იცით, რომ ახალი გენერალური დირექტორის მოსვლისთანავე გეგმა იყო, რომ გაჩერებულიყო ყველა გადაცემა და რაღაც პირველადი გეგმას ორი თვე დაუთმეთ იმისთვის, რომ ჩვენ შორის მომხდარიყო ამ გეგმის გადახვევა, მე შევცვალეთ და ახალ გეგმაზე გადავედით. ამიტომ მედია წარმოების ბლოკი, ანუ მიდიოდა იმ გადაცემების ციკლით, მათ შორის საწარმოო პროცესის როგორიც მიდიოდა, თუმცა მეორე კვარტალიდან უკვე შემოდის კონკურსები, როდესაც მედია წარმოების ბლოკმა, მათ შორის რა თქმა უნდა ყველა სხვა ბლოკთან ერთად, თუმცა დაიწყო კონკურსების გამოცხადება და უკვე 17 ივლის მესამე კვარტალში გადავდივართ, ანუ უკვე კონკურსი დასრულდა ივნისში, გამოვლინდა 9 გამარჯვებული, მათ შორის დასრულდა კონკურსი სერიალებთან მიმართებაში, გამოვლინდა იცით ორი სერიალი, რომელსაც საზოგადოებრივი მაუწყებელი დაიწყებს წარმოებას და კიდე აი უკვე თვითონ პაატა ალბათ იტყვის რა პროექტებია ახლა ჩაშვებული, რა ფაზაშია და როდის იგეგმება დაუშვათ საწარმოო ციკლის დაწყება. იცი რა გინდა თუ შეიძლება ბატონ პაატა რომ აი ამ მონაკვეთში რამდენიმე მთავარი პრობლემა, აი თქვენ როგორ აი რაში მდგომარეობს და რაზედაც შეიძლება ხო სტრატეგიული გავლენა მოახდინოს ხე პროექტები გასაგებია პროექტების ფარგლებში ხო არა რაც თქვენ შევსწრებთ ზოგადად ამ ბლოკისთვის რა გამოწევას მთავარს რაში კი არა დამთავრეთ იქო? მე თქვენ გადმოგეცით ასე ვთქვათ. გამოწვევები რა თქმა უნდა ძალიან ბევრია, იმიტომ რომ ნუ მედია წარმოება თავის შინაარსს მოგეხსენებათ, რომ ეს არის გამუდმებით რაღაცა ნაწილი მაინც თვალებადი პროექტები, რომელიც შემოდის, იწყება, მთავრდება. არის რაღაცა მორალური პრობლემები თუ შეიძლება თუნებას მომცემთ ასე დავარქვათ, იმიტომ რომ ჩვენთან საზოგადოება არ არის შეჩვეული ის რაც მას მოსწონს, იმას შეელიოს, ამიტომ რაღაცა გამუდმებით ეს რაღაცის ფსიქოლოგიური ზეწოლები არის. თვითონ გაგება წარმოების გარკვეულ
აი გარკვეულ სტრუქტურებში აი როგორ უნდა განხორციელდეს პროექტი, როგორ უნდა მოხდეს. ნუ არის რაღაცა რო გითხრათ, რომ ესეთი განსაკუთრებული რაღაცა კატასტროფული პრობლემა იყოს, არ ამგონია რაღაც ესეც მე პირადად არ წავწლომი ვარ, მაგრამ აი რაღაც სულ აი ფაზაში ვარ, წარმოება ჯერ არ დაწყებულა მოგეხსენებათ იმ მიზეზების გამო, რაზედაც თიკომ ისაუბრა, იმიტომ რომ ეს კონკურსები ჩატარდა ძალიან მე ვიტყოდი რომ ძალიან დიდი სამუშაო მოცულობით ჩავატარეთ, იმიტომ რომ 155 პროექტი სატელევიზიო პროგრამის პროექტი შევისწავლეთ, რაღაც მთელი ფაზები გავიარეთ და 44 სცენარი, აქედან ნაწილი მელოდრამა და ნაწილი აი დეტექტივზე, რომელთაც გამოვლინდა გამარჯვებულები. ნუ ახლა დავიწყეთ რაღაცა უკვე ცოტა ვიწყებთ უკვე ეს სცენარებზე მიდის მუშაობა, რაც დოკუმენტურებს რაც შეეხება ამ ტელესერიალებს ნებისმიერი წარმოების ფაზაში რაღაც პრობლემები იქმნება, რა თქმა უნდა, მაგრამ არა ჯერჯერობით რაღაც ისიც განსაკუთრებულს რო ახლა ამაზე ლაპარაკი ვიღდეს დღეს არ ამგონია რომ შეგაწყინო თავი და ნუ აი ველოდები ძირითადად აი ეს დაიწყება სერიოზული მუშაობა სექტემბრიდან, როდესაც დავიწყებთ აი ამ გამარჯვებული გადაცემების წარმოებას, ჩაწერას, მომზადებას ახალი წლისთვის. რამდენადაც ის ჩვენი სეზონი გადაიდო მოგეხსენებათ და დაიწყება აი ამ ფილმების პროდუქცია, ასევე 3 დოკუმენტური ფილმი უნდა ვაწარმოებთ შემოდგომაზე, რომელიც უკვე ჩაშვებული იყოს წარმოებაში. ხო, აი სერიალებზეც შეიძლება საწარმოო პროცესში, ანუ იცით რომ ტენდერზე უნდა გავიდეს, ანუ როგორც თქვით, ანუ შიგნით სცენარები მზად არის, რაც თავარია სერიალების ნაწილში, მაგალითად დეტექტივი უკვე მზად არის, რომ წავიდეს ტენდერზე პროდაქშენისთვის. ეს რაღაც კავშირში მოდის მაგალითად ჩვენი კანონის ცვლილებასთან, როდესაც იყო აი პარლამენტში შეკითხვები იყო, ქონდა თუ არა მცდელობა საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომ როდესმე ეს სერიალები ეწარმოებდეს შიგნიდან გარეთ, ეს მცდელობა არაერთხელ იყო და ეხლაც არის მცდელობა, რომ აი პირველად პროდაქშენის ნაწილზე გამოცხადდება ტენდერი, როგორი შედეგი დასრულდება არ ვიცით, თუმცა ესეც გარკვეულწილად არის ექსპერიმენტი, ხო? იმიტომ რომ შიგნით სცენარი და გარეთ პროდაქშენი სატენდეროდ, სადაც ფასი იგებს, აი ხა გვექნება ძალიან კარგი მაგალითი, როგორ შევძლებთ და რამდენად ხარისხიან პროდუქტს მივიღებთ. ჩვენ მაინც ოპტიმისტურად ვართ განწყობილი, მაგრამ საეტაპო ვის არის პერიოდია ეს. მგონია და იმედი მაქვს, რომ ეს მუშაობა, რომელიც მიმდინარეობს, ასაც ჩვენი მენეჯმენტი ამთავრებს, გენერალური დირექტორი, კანონმდებლობის ცვლილებებთან დაკავშირებით ძალიან გააუმჯობესებს და გააადვილებს წარმოების პროცესს, იმიტომ რომ მე მაინც მგონია პირადად და ნუ ყველას მგონია, რომ გარე წარმოების გაზრდა და გაძლიერება ბევრად უფრო ხარისხსაც მოუმატებს ჩვენს ნაწარმს და მუშაობასაც ბევრად უფრო ადვილს გახდეს. მოხდა სერიოზული რაღაცა რესტრუქტურიზაციები, იცით თქვენ იგივე ტელეფილმების, ეს დოკუმენტური ფილმების ქართული დოკუმენტალისტიკა, როგორც ეს სტუდია, რომელიც იყო ეს შიდა სტრუქტურული ერთეული ჩვენს ბლოკში გადაკეთდა გარე წარმოების შერჩევისა და მონიტორინგის სამსახურად. შემცირდა რაოდენობა ადამიანების, რაც ჩვენ გვეჩვენება და ვთვლით, რომ ძალიან კარგია, რომ ეს მოხდა და რა ვიცი, ახლა ვიწყებთ ეს ამის ხოლმე გამიკითხვა თუ გაქვთ კიდევ. შემიძლია წარმოგიდგინოთ ის პროექტები, რომელიც მე მგონია ეს პროექტები. მაგრამ იცით, ხა უბრალოდ აქ იმდენია, რომ აი ამ ეტაპზე ცოტა რთულია საუბარი, იმიტომ რომ ახლა ეს დამთავრდა და ახლა ველოდებით სექტემბერს, რომ დაიწყება რაღაცა ალბათ ძალიან ისეთი სერიოზული და დიდი სამუშაოები, ეს ჩვენი რაღაც 14 ადამიანის სტაფი ალბათ გახდება, ალბათ კი გახდება რაღაცა დიდი და დავიწყებთ სერიოზულ მუშაობას. ჩვენი 7 და წყნარი ცხოვრება არ გვექნება. რაიმე შეკითხვები თუ გაქვთ, რა ვიცი, მზად ვარ. ხო არა, გაქვთ შეკითხვები. ეს
ხო, კი ბატონო, ასე იგი მედია წარმოების ბლოკის ნაწილი, მე მგონი ყველაზე აქტიურ ფაზაში მესამე კვარტალი იქნება და საინტერესო იქნება ის ანგარიში. თუმცა ეხლა ძალიან დეტალურად არის და ეს კითხვებიც აი დაუშვათ არის წარმოდგენილი, რამდენი პროექტია ჩაშვებული, რა ფაზაშია, წარმოებას როდის დაამთავრებს და უკვე ეთერში როდის იქნება, ამას ყველა ერთად გადავწყვეტ. აი პაატამას თქვა, ჯერ კიდევ განვიხილავთ, როდის დავიწყებთ საეთერო სეზონს, ამიტომ ნუ ვიტყვით, რომ ეს არის იანვარი. ეს შეიძლება იყოს სექტემბერი, იმიტომ რომ მაგალითად ის გადაცემები, რომელიც გარე გადაღებას მოიცავს, შეიძლება ეტაპობრივად შევიყვანოთ, ანუ და უფრო ანუ იანვარს, ამიტომ არ ვამბობთ, კი, ანუ აი ამიტომ ამას ვამბობთ, რომ ფიქრობთ არა განსახილველია კიდე საფიქრალია რომ დაუშვათ ის გადაცემები რომელიც გარე გადაღებაა და ტექნიკურად არ იცვლება სტუდიაში განათება კამერა რაღაც ეტაპობრივად შევიყვანოთ ეთერში თუმცა ის სტრატეგია რომელიც გვაქვს რომ ერთ დღესაც რაღაც ესეთი უფრო ესეთი მოხდება ეს აუცილებლად რჩება თუმცა შეიძლება ხელი არ შეგუშალოს რომ იმ გადაცემებმა რომელიც გარე გადაცემებია და რომელსაც რუტინულად საზოგადოებრივი მაუწყებელი აწარმოებს და ხელს არ უშლის ესეც რაღაც სტრატეგიის ნაწილი ამიტომ ამაზე სალაპარაკო გვაქვს კიდე ანუ ჩვენ რაზედაც შევთანხმდით ახლა წინა სხდომაზე და სამუშაოებაზეც ესეთი იყო რომ გვაქვს რამდენიმე ვარიანტი და ამ ვარიანტებს მე თავისი პლუსიდან და მინუსიდან გამომდინარე ის რომ ტერმინებზე შევთანხმდით თავარია რომ სეზონი ისედაც იწყება ახლა სექტორი, იმიტომ რომ იქ არის კალათბურთი, იქ არის აი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ იანვარამდე არ იყოს, რომ იანვარში მანამდე არაფერი არ ხდება. ეთერს, როგორც არის, თქვა, იმ სტრატეგიით, რაც განათლებული ეთერს, იმაზე ვძლებობთ ახლა ნაწილ-ნაწილ შევიყვანოთ თუ ერთი დარტყმით დავაწყოთ. ამას მივიღებთ გადაწყვეტილებას, ველოდებთ სექტემბრის დასაწყისს და მე ნელ-ნელა ეტაპობრივად იმას ვუძლებთ რა. და ჩვენთვის ჩვენთვის სამი პროექტი არის, ეს არის კალათბურთი, ეს არის არჩევნები და ეს არის ევროვიზიის ძალიან დიდი ღონისძიება, რომელსაც საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის, აი ამხელა ღონისძიების ასე ვთქვათ, ქვეყნისთვის პირველ რიგში, იმიტომ რომ საბავშვო ევროვიზია პასუხისგებლობა ძალიან დიდი, იმიტომ რომ უკვე 16 ქვეყანა ყავს დარეგისტრირებული, სულ 18 შეუძლია მონაწილეობის მიღება, ანუ არის ძალიან დიდი მოთხოვნა საქართველოს ეს ძალიან პოზიტიურია, იმიტომ რომ მაგალითად შარშან წინ 12 ქვეყანა ძლივს მოიყარა თავი მაგალითად მალტაში. ანუ ჩვენ ქვეყანაში 16 ქვეყანა ჩამოდის, მათ შორის არის ირლანდია და ეს არ არის მხოლოდ მეზობელი ქვეყნები, არის პორტუგალიამ დაადასტურა, ნიდერლანდები ჩამოდიან ბავშვები, რომელიც არის სამაგად საპასუხისგებლო, იმიტომ რომ უსაფრთხოების ნორმები არის გაასმაგებული, აქვე ალბათ საინტერესო რა სპორტის სასახლე იყო დაანონსებული, მაგრამ შეიცვალა და გახდა ახალი სპორტის სასახლე, სწორედ იმიტომ რომ რაღაც უსაფრთხოების ზომებს ვერ პასუხობს და არ არის დაცული ყველა ის პარამეტრი, რომელიც არის უკვე ახალ მაგალითად სპორტის სასახლეში თანამედროვეში და ანუ აღჭურვილში იმისთვის რომ იქ არის სახანძრო უსაფრთხოება და ასე შემდეგ. ანუ ეს ძალიან დიდი ღონისძიებაა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდ პრაქტიკას გავვლით ტექნიკური ნაწილის. ოპერატორები, ტექნიკური ხალხი, განათება, ეს არის უდიდესი პრაქტიკა, იმიტომ რომ ჩამოდიან სოფლიოში წამყვანი სპეციალისტები, ვინც მაგალითად ხმაზე მუშაობენ, ისეთ დიდ აი ხა რომ ვკითხულობთ ამათ რეზიუმეებს, ისეთ დიდ კონცერტებზე, არ ვიცი რა, თუ კი ვინმე ჩამოვიდა YouTube-ს ხმის პროდიუსერი ჩამოდის და ასე შემდეგ. ანუ მაუწყებლისთვის იქნება ძალიან დიდი გამოცდილება ტექნიკური კუთხით. თან იქ დღიურები და ისინი რო კეთებ, პრინციპში კი, ეს პროდაქშენის ნაწილი იქნება მიმოხილვა, როგორ რა მზადებას ვალდებულებაც არის ჩვენი რომ ვაკეთოთ, ანუ პროდაქშენი წარმოების ფაზაში იქნება. ანუ ამიტომ არ ვამბობთ, რომ ეს რაღაც იანვარია და სექტემბერი გვაქვს საკმაოდ აქტიური გვექნება. მედია უბრალოდ მე კიდე ერთხელ ხალხს გავუსვავ რა რომ თქვათ ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტრატეგიული გადაწყვეტილება ეს იყო პროცესების ინსტიტუციონალიზაცია ხო ეს ნაწილი ჩვენ გარკვეულწილად გვაქვს newsroom ნაწილში გვაქვს სახელმძღვანელო რომელსაც მივსდევთ ეხლა რა თქმა უნდა ეს ათმცნება არ არის და იქ შეიძლება შეიცვალოს ვითარებამ გვიკარნახოს თქვათ რა ცვლილებები იყოს და როგორ იყოს მაგრამ ძირითადი პროცესები აღწერილია ძირითადი პროცედურები აღწერილია სტრუქტურა ჩამოყალიბებულია და არ ვიცი ხა მეორე ნაწილი ანუ ჩვენი სტრატეგიული გადაწყვეტილება მაშინ იმ ხალხის ჩამოსაყვანად იმიტომაც იყო რომ ერთი ნაწილის გამოცდილება და ცოდნა
შემდეგ მომხდარიყო ამის კოდიფიცირება და გაზიარება მეორე ნაწილში იმ თქვათ გარკვეული განსხვავებების გათვალისწინებით, რაც თქვათ თქვენ ბლოგს აქვს, ხო? ხა რა ვიცი, ეს ჩემი კონკრეტული სურვილი არის ყოველ შემთხვევაში და ჩვენც იქნებოდა რომ თქვათ ესეთივე სახელმძღვანელო რო შეიქმნას. Რა თქმა უნდა, იმ სტრატეგიის გათვალისწინებით, რაც თქვენ გაქვთ, იმ არჩეული მოდელის გათვალისწინებით, რომელსაც თქვენ თვლით რომ არის ყველაზე ეფექტურიც და ეფექტიანიც, თქვათ რომ აი ამ სახელმძღვანელოს კეთება რაღაც ეტაპზე თუ დაიწყება, კაი იქნება. ჩემი აზრით რა ვიცი. კი. ხო. ვინ გააკეთოს, ვინ იმუშაოს და ასე შემდეგ. ხო. ამიტომ ეს არის პრიორიტეტი ალბათ უახლოესი ტიპის განმავლობაში ზუსტად გვექნება ჩამოყალიბებული სქემა რა ფორმით შეიძლება რაღაცის აუტსორსინგის ვიფიქრებულობა გამოვიყენოთ ამისთვის ასე რომ კი, ხო, თქვენ ერთად ვიმსჯელოთ. ხო, ეს ამჯელოა, იმიტომ რომ მედია წარმოება თვითონ რაც შიგნით ხდება თვისობრივ იმდენად ძალიან განსხვავებული პროექტებია თვისობრივად, ამიტომ რაღაცა შესაძლოა არ იყოს ესეთი მისი სტანდარტიზაცია ამ საწარმოო პროცესში, მაგალითად იგივე დოკუმენტური ფილმების შერჩევა და წარმოება ტელეფილმების საკითხები უფრო ცალკე არის ეს. ცალკეა ხო, მაგრამ ჩვენ ვაწარმოებთ ისეთივე პროექტია, როგორ კეთდება და რომ ეს კამათები და ეს. კი ბატონო, ხო, არა, ეს უბრალოდ მაგრამ მე გეთანხმებით რომ აუცილებელია რომ რაღაც ზოგადი შეთანხმება იყოს რა პრინციპით მუშაობთ, რომ კითხვები აღარ ჩნდებოდეს, რომელიც პრინციპში ხანდახან ჩნდება. გოგასაც კი. ერთი წამი თუ შეიძლება რა ევროვიზიასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, იყო ერთი მომენტი რა. მე სიმართლე გითხრა, ძველი სპორტის სასახლე უსაფრთხოების მხრივ რა პრობლემა არ ვიცი, ხმის მხრივ არის იყო ყოველთვის პრობლემა და შეიძლება ახალი სამნილად არ ვიცი, უბრალოდ მინდა ერთი რამე გითხრათ, რომ ერთხელ კიდევ არ ჩავარდეთ უხერხულ მდგომარეობაში, სერიოზულ უხერხულ მდგომარეობაში. როდესაც ახალი სპორტის სასახლე გახსნეს და მოინდომეს ხალხის დაჯილდოება და პარაოლიმპიური სპორტის სახეობაში დასაჯილდოებელი ადამიანი ვერ შეიყვანეს იმ შენობაში რა. იქ არის არაადაპტირებული, მხოლოდ გარედან და არ დავდგეთ რაღაცა უხერხულობის წინაშე დაუყენოთ ვალდებულება და პასუხისგებლობა, ვისაც ჰქონდა რომ ის შენობა უნდა ყოფილიყო ადაპტირებული და მოასწრონ მანამდე მაგის გაკეთება, თორე დამიჯერეთ რა ღმერთმა ნუქნას ისეთ სიტუაციაში ჩავარდეთ ახლა მერთმა ხნას ვერც ვიტყვი მერთმა ჩამოვიდეს ეთრით მოსარგებლე ნებისმიერი მონაწილე აბა მაშინ ჟურნალისტები ჩამოდიან არა გვეგნება სერიოზული პრობლემა იმით არა ეს პრობლემა არის ნამდვილად უდგას ამ შენობას, თუმცა ეხა საუბარია იმაზე, რომ თვითონ შესასვლელი აღიჭურება ისე პრეს-ცენტრზეც იყო საუბარი, რომელიც შეიძლება მეოთხე სართულზე იყოს და იცის, რომ არ არის ადაპტირებული. ამიტომ პრეს-ცენტრის ნაწილი ჩამოვა ისეთ სართულზე, სადაც ჩვენ უკვე დაანონსებული გვაქვს, რომ რამდენიმე ეტლით მოსარგებლობის ჟურნალისტი ძალიან ცნობილი ჩამოდის, რომელიც სულ ჩადის ევროვიზიაში. მათ შორის მონაწილე შეიძლება. ძალიან ამაზე თვითონ ჯგუფი მუშაობს. უნდა გაეკეთებინათ თავის დროზე და იდო. კი, ამაზე ჯგუფი მუშაობს, რომ ვალდებულება, ანუ მაქსიმალურად იყოს მორგებული შენობა. ეს ჩვენი მოთხოვნა არ არის, IBU სტანდარტია, რომელსაც თვითონ არ დაუშვებენ, რომ იცით, რომ ისეთი სტანდარტებით მუშაობენ, სამჯერ ამაზე ძალიან დიდი ხანია მუშაობა მიდის. შეისწავლეს აბსოლუტურად საქართველოს ყველა ორგანიზაციაში და ყველა დაწესებულებაში ტექნიკური თუ ვიზუალური მხარე. აი ჯგუფი ჯგუფზე ჩამოდის, სწავლობენ მთლიანად, არ ვიცი მე, აბსოლუტურად ყველა დარბაზი იქნა შესწავლილი. აი ხათ 3 დღის წინ სერგი გვარჯალაძესთან ერთად იყვნენ წასულები, მაგალითად ბლექსი არენასაც სწავლობენ ყველა ტექნიკურ ნაწილს, მათ შორის რაც შეიძლება რესურსი, საქართველოს რესურსი იყოს მაქსიმალურად გამოყენებული, რომ მივიღოთ ძალიან კარგი ღონისძიება. თან ახან საბავშვო პასუხისმგებლობა 100 მაგდება და 1000 მაგდება, ასე ვთქვა. კარგით. თუ არ არის რაიმე შეკითხვა ამ ნაწილში, და მესამე ნაწილს და მეოთხე ნაწილი, ანუ არის მედია კომუნიკაციის ბლოკი, ჩემი ბლოკი, ასევე ფინანსები და ადმინისტრაცია. ამ კვარტალურ ანგარიშში ხდება უკვე ელენეს ნაწილიც, რადგან იცით, რომ ელენე მიხაილოვა ასრულებს მათ შორის ადამიანური რესურსების მართვის სამსახურის უფროსის მოვალეობას. შემდეგ კვარტალში უკვე მოხდება დეტალურად, პრინციპში თქვენ ამ კითხვებზე გავეცით წინასწარმეტყველების პასუხი, რამდენმა ადამიანმა დატოვა სამსახური, როგორი შრომითი ხელშეკრულება
აქვთ გაფორმებული, ანუ რა იყო მიზეზი და პრინციპში დოკუმენტურად ეს ელენეს წარმოდგენილი ახლაც აქვს, თუმცა რახან იმ 2 კვარტალზე მუშაობთ, რაღაც ამ 3 ბლოკს ერთად გავაერთიანებთ, რომ დრო არ წავიღო ბერი. მედიის და კომუნიკაციის ბლოკში საეთერო კუთხით დიდი ცვლილებები არ ქონია, თუმცა ჩაეშვა მაგალითად გადაცემა ყველა კითხვა, გახსოვთ, ასევე ბადეში განთავსდა BBC-ის ახალი დოკუმენტური ფილმების ციკლი, შესყიდული პროდუქციის და მექანიკური პროდუქციის რაღაცა მაგალითად პუაროს სერიალები, ეს ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი არ არის, თუმცა ამ 2 კვარტალში მოხდა ახალი პროდუქციის, მექანიკური პროდუქციის ჩაშვება, ასევე ჰქონდა ღონისძიებები როგორც ჩიდა კორპორაციული, ასევე გარე ასეთი სლოგანით, ახალი სლოგანი გამოიკვეთა ის რაც გვაერთიანებს, რის ფარგლებში ჩატარდა 2 დიდი ღონისძიება, ერთი უკვე ვახსენეთ 26 მაისს და ბევრს არ შევჩერდები, მეორე გადავიდა მესამე კვარტალში, მაგრამ ამ სლოგანის ქვეშ იყო გაერთიანებული 9 ივლისი, ლისე აქტივობებიც ჰქონდა, რომელიც ძირითადად სპორტს ეძღვნებოდა და გია ყველა ფედერაციისგან ეს იქ ცალკე ისეთი ღირსების ორდენები მივიღეთ, იმიტომ რომ მართლა ყველა სპორტი, მათ შორის ჭიდაობა, ფარიკაობა იყო წარმოდგენილი ძალიან აქტიურად, თუმცა ამას შემდეგ კვარტალში განვიხილავთ. ასევე ანგარიში მოხდა ის წერილები, მათ შორის შემოსული მოქალაქეების მიერ, იცით რომ რამდენიმე აქცია გაიმართა, ანუ ყველაფერი დეტალურად არის აღწერილი, მათ შორის გავაკეთეთ, ასე ვთქვათ, პრესაში რა იბეჭდებოდა საზოგადოებრივ მაუწყებელში, ნეგატიური თუ პოზიტიური და ვფიქრობთ, რომ აქვე უბრალოდ დავაანონსებ სამომავლო გეგმებს, რაც ეხება ეს ციტირების ინდექსზე ვლაპარაკობდით ხშირად, მათ შორის კომპანიაც ვიპოვეთ, ვისაც აქვს უნარი, რომ ეს გააკეთოს მომსახურების კუთხით და მგონია, რომ აი შემდეგი თვიდან უკვე შევძლებთ აი ამ კომპანიასთან ერთად მსგავსი მომსახურების მიღებას, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ფინანსებზე და ადმინისტრაციაზე უბრალოდ ციფრებია ძალიან ბევრი და აი ნოდარი თუ შეიძლება რა მაშინ შენ ბლოგზეც ერთი კითხვა დაგისვა, ხო? ძალიან მოკლედ. კი, ანუ თავარი რა კითხვა ის არის, რომ ეხლა შენი ბლოკი არის უნიშნულოვანესი ბლოკი იმ თვალსაზრისით, რომ აკეთებს მთავარ დაგეგმვას, შესწავლას ბაზრის, იქ კვლევების შესაბამისად დახმარებას საწარმო ნაწილების რომ მათ შესთავაზონ ისეთი პროდუქცია, ისეთი სახით, ისეთი ტიპის, რომელიც პასუხობს იმ მოთხოვნილებებს, მათ შორის ბრენდების ჩამოყალიბება. ახლა ჩვენი გამოწვევა არის რა, რომ პირველი ეს ახალი პროექტები მართლაც და პასუხობდეს იმას და შესაბამისად თქვენმა ჯგუფებმა ეს რასაც ეძახიან პროდუქტ მარკეტინგში მიიღონ მონაწილეობას და როგორი პროცესი თუ არის რაღაცა და მეორე ეს არის რომ ჩვენ კორპორატიული ბრენდი რაც გვაქვს შექმნილი ბუკი იმ ბრენდ ციგნის სახით ხო ეს როგორ ითარგმნება მე ერთეულებში და ანუ ეს გასაგებია რომ დღეს არ არის მომავლის საქმე მარკეტინგული გეგმა მათ შორის კომუნიკაციური და მაგრამ ეხლა თუ არ დავიწყებთ მე ვერ მოვაწყობთ კი არა და ეს ორი სიტყვა აუცილებლად პირველ რიგში ესეთი მარკეტინგის სამსახური ეხლა კარგი წინაპირობა აქვს, იმიტომ რომ საწარმოო პროცესისთან პირველად დაიწყება, რომ ერთად დაიწყებს, მაგალითად მარკეტინგი და საწარმოო მედია წარმოების ბლოკი ერთად კომუნიცირებას, იცით რომ გაკეთებული გვაქვს ეს რაღაცა იგივე ბრენდ ლინზა როგორ შეიძლება რა პროექტი და ეს კავშირშია როდის რა გავა ამასთანაც აუცილებლად დაწყებული გვაქვს მუშაობა და ამ დოკუმენტსაც წარმოგიდგენთ აი რაღაცა პატარა გაიდლაინებივით მათ შორის კალენდარი მთელი წლის მარკეტინგის სამსახური რაზე იმუშავებს რაზე გააკეთებს აქცენტს და მათ შორის რამდენ ფულს დახარჯავს ამაში იმიტომ რომ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის კუთხით ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აი ეხლა სექტემბრიდან აი უკვე დაანონსებული გვაქვს ასე ვთქვათ გაკეთდება საერთო ჯგუფი რომელსაც დავარქმევთ ჩვენ რაღაცა კრეატიული ჯგუფი რომელიც გვჭირდება ჩვენ ბლოკი ქონდა მთლიანად მე გადავარქვით ამ ბლოკს მაგრამ ის ჯგუფი რომელიც სხვადასხვა ბლოკიდან იქნება დაკომპლექტებული და იმუშავებს სწორედ როგორც კონტენტის ასევე ამ კონტენტის შეფუთვის და განთავსების კუთხით და როტაციის გზით გვინდა რომ მენეჯერები ვცვალოთ თუმცა ყველა ბლოკი მათ შორის ადმინისტრაციის ბლოკიდანაც იყოს აი ეს მოკეთ რაღაცა კომპლექსურად დაგეგმილი გვაქვს და მე ვფიქრობ სექტემბრის შუა რიცხვებში ჩვენ ვიქნებით მზად რომ რაღაც ახალი დოკუმენტი მარკეტინგის ერთწლიანი მოკლე სტრატეგია წარმოგიდგინოთ როგორ მივდივართ 2017-18 წელი კი ბატონო ინტენსივი ციფრებია ბოლოში ფინანსურ ნაწილზე ალბათ ცოტა მოსაწყენი იქნება ძალიან ბევრი საუბარი, იმიტომ რომ ეს თქვენს კარგად მოგეხსენებათ, რომ ეს არის მთელი ტელევიზია და იმ ბლოკების საქმიანობა გამოსახული ციფრებში, ანუ შინაარსობრივ ხარეზე
ჩემი მხრიდან ნაკლებად საჭირო იქნება საუბარი, იმიტომ რომ უკვე იყო სხვა ბლოკებიდან. უბრალოდ რამდენიმე ძირითად ტენდენციაზე გავამახვილებ ყურადღებას, რაც ასე ვთქვათ, ორგანიზაციის საქმიანობის ფინანსურ უზრუნველყოფაში არის. რამდენიმე მსხვილ პარამეტრს ვიტყვი და ძირითად ტენდენციებს და დანარჩენი თუ კითხვები იქნება, იმ კითხვების მიხედვით გავაგზავნოთ საუბარი. ესე იგი პირველ ორ კვარტალში, ანუ წლის პირველ ნახევარში, ასე რომ ვთქვათ, ჯამში დაიხარჯა 19 მილიონ ლარამდე, 18.9 მილიონი, უფრო ზუსტად რომ ვთქვათ. გეგმა იყო 24 მილიონ ლარამდე, ეს კარგად იცით თქვენ, ეს ეს გავლილია ეს საკითხი, ეს გარკვეულ ნაწილში ეს იყო დანაზოგი, უпроსტად დიდ ნაწილში წარმოიქმნა დანაზოგი, ამ 5 მილიონ ლარს გულისხმობ, ხოლო რაღაც ნაწილი იყო გეგმას და ფაქტ შორის, ასე ვთქვათ, დროში აცდენა, რაც გამოისახა იმაში, რომ მაგალითად პირველ 6 თვეში გასაწევი ხარჯი გაწეულია იქნა და ან შეიძლება იქნას წლის მეორე დაზოგილი თანხები და ასე. ძირითადი ტენდენცია ფინანსების ხარჯვის აღებულია იქეთკენ, რაც არაერთხელ თქვენთან გავლილდა შეთანხმებულია, რომ თუ დანაზოგის წარმოქმნის შემთხვევაში ორიენტირი აღებული იქნეს კაპიტალურ დანახარჯებზე დიდწილად ტექნიკის მიმართულებით, რის საბოლოო მიზანიც არის, რომ როდესაც ჩვენ უკვე ვდგავართ კრედიტის აღების საჭიროების წინაშე ტექნიკური გადაიარაღების გეგმის გამო და თუ რაღაც დანაზოგები ამ მომენტის დადგომამდე წარმოიქმნება, მაქსიმალურად უშვებთ გადავამისამართებთ ამ მიმართულებით, რომ დაუშვათ კრედიტის მოცულობა იყოს ნაკლები. რაზეც აქტიურად მუშაობს ახლა ფინანსური სამსახური, ეს არის საფინანსო ორგანიზაციებთან კომუნიკაცია, როგორც ადგილობრივებთან, ისე საერთაშორისოებთან, საკრედიტო რესურსის მოზიდვაზე. ამ ხრივ საკმაოდ ისეთი ნაყოფიერი ნაბიჯები გადაიდგა, ძალიან მალე ველოდებით უკვე მათგან კონკრეტულ პირობებს, თანხის მოცულობას, საპროცენტო განაკვეთს და ვადიანობას, ანუ უშუალოდ პარამეტრებს, დანარჩენი კონცეპტუალური თანხმობა პრინციპში ან თანხმობა ან უარყოფა ყველასგან გვაქვს, ვისგანაც შეიძლება გქონდეს, რა თქმა უნდა, ეხლა თეორიულად ძალიან ბევრი ინსტიტუტია საქართველოში და მსოფლიოშიც, მაგრამ ისთანაც მეტნაკლებად რეალურია საუბარი, მასთან საუბრობთ. აქედან გამომდინარე, ამ მიმართულებით წინსვლა გვაქვს და ძალიან მალე კონკრეტული პასუხი გვეცოდინება. დანარჩენი ახლა ანგარიში დეტალურად არის, ძალიან ბევრი ციფრია და უბრალოდ მათი ჩამოთვლა და მოყოლა არ ვიცი. ჩვენ სხვათა შორის არა, ხომ არა ეს საჯაროდ არის, რომ ბატონური ადევნა. არა, კვარტალური ანგარიში იმიტომ არის, რომ აქ იხარს თავს ეს ყველაფერი და კომუნიკაციის თვალსაზრისითაც უფრო მაგარი. თუმცა კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ ეს ყველა ბლოკის საქმიანობა უბრალოდ ამ ანგარიშის ამ ნაწილში, ფინანსურ ნაწილში გამოსახულია ციფრებში და ეხლა ყველა ციფრზე რომ გავამხილოთ ყურადღება, იგივე იქნება, რაც კოლეგებმა ისაუბრეს, თავიდან დავთქვა ამ შემთხვევაში და ჩვენ გვაქვს სხვათაშორის ჩვენმა ფინანსურმა კონსულტანტმაც მოგვიმზადა, მაშინ როცა ბიუჯეტში კორექტირებაზე ვსაუბრობდით. სქემა, სადაც არის ფაქტიურსა და რეალურ შორის შედარებული. თითოეული ყველა მუხლი, რაც იყო დაგეგმილი, ყველა მუხლთან დაკავშირებით წევს და პრინციპში ეს გვაქვს. ჩვენ მთავარი რაც გვაქვს, რომ მივიღეთ ბიუჯეტში ცვლილება და სექტემბრის და დათქმა, რომ კი ბატონო, რომ დავიაროთ ის დანარჩენილი ნაწილი, როგორ გადანაწილდეს და დავინახოთ უკვე კარგად რა და ალბათ ეს თუ შეგვიძლია. ჩვენი ვარაუდით უფრო ადრე, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ძალიან მჭირდება ეს, რომ ეს გადაწყვეტილებები ვიცოდეთ ყველა ზუსტად. თუ კითხვებია, თავარი კითხვა ალბათ ის არის, რომ ხო არ ფიქრობთ, რომ იმ დაგეგმილ პარამეტრებში ან მეთოდოლოგიაში ხო არ არის რაიმე კიდე დამატებითი, იმიტომ რომ ჩვენ მქონდა რამდენიმე ტიპის ბიუჯეტირების დროს ვიყენებდით რამდენიმე ტიპის მეთოდს. ერთი ტიპის მეთოდი იყო აი ბლოკების მიხედვით, მეორე ტიპის მეთოდი იყო მთლიანად პროდუქციაზე რა იხარჯება, სამწუხაროდ
ყველა ჩვენ თანამშრომელს არ ქონდათ ეს კარგად გაგებული რომ თუ ჩვენ ბლოკში რაც იყო ბიუჯეტი ის არ არის თქვა კლიანად პროდუქციის ბიუჯეტი თუმცა ორივე ნაწილი გქონდა ჩვენ მომზადებული და კონტროლსაც ვახორციელებდით სპეციალური მატრიცაც კი გვაქვს ჩვენ შემუშავებული რომელიც იმედია რომ ეს აღდგება ხო ამ მატრიცის შევსება იმიტომ რომ და შესაბამისად წუთი რაჯდება ეს იყო მნიშვნელოვანი წინსვლა ჩემი აზრით ფინანსური აღრიცხვის იმიტომ რომ ეგ ბევრ რაღაცას გვანახავს ჩვენ არა მარტო სტრატეგიულ გადაწყვეტილების მისაღებად პირველ რიგში რა თქმა უნდა ისტორიასაც გვანახებს და გარკვეულ საპროგნოზო შესაძლებლობებსაც გვაძლევს რა და შესაბამისად ალბათ კარგიც იქნება ხოლმე რომ მომავალ ანგარიშებში ხა წელს ეს რო გაკეთებულიყო რთული იქნება გამომდინარე აი ამ ჩვენთან არსებული პროცესებისა რომ საბოლოო ჯამში წლის ანგარიში რო აისახოს რომ აი თქვა ორივე ტიპის დაწყებულია მაგაზე ძალიან მოკლე დროში ეგეც გვექნება და წლის ბოლოს არა და მესამე კვარტლის ანგარიში და მესამე კიდე ერთ სურვილის სახით რომ იცი რა ჩვენ ახლა რაზეც ჩვენ ეს ტეტა-ტეტად ვისაუბრეთო თქვა ჩვენ მომზადებული გვაქვს გარკვეული პროექტი თქვა ეს ბიუჯეტირების პროცესის რაც შეეხება ბორცსა და მენეჯმენტ შორის ურთიერთობებს ეტაპებს და ასე შემდეგ და ნუ გავიაროთ იქნებ ეს რაღაცა და თუ თანხმობა იქნება საერთო მივიღოთ კიდევაც კაი იქნება იმიტომ რომ დროში იქნება გაწერილი ვადებში გაწერილი და ყველას უკვე ეცოდინება რა როდის და რანაირად რა მაგრამ თუ არა გაქვთ იმას კითხვა ელენე თქვენ თუ თიკო როგორ გავაძლევთ ელენე მოგესალმებით. მე ალბათ ძალიან მოკლედ მოგახსენებთ ინფორმაციას, ვიცი რომ სამეურვეო საბჭოს ჩატარებული აქვს ცალკე შეხვედრა, რომელიც დაეთმო საკადრო საკითხებს, იმ ცვლილებებს, რაც განხორციელდა ადამიანური რესურსების მართვის კუთხით, მათ შორის ეს შეხვედრა მოიცავდა 17 ივლისის ჩათვლით პერიოდს და გარკვეული სტატისტიკაც მოგეწოდათ. ამასთან არის სტატისტიკური მონაცემები, ამასთან ერთად მოყვანილია ორივე კვარტლის ანგარიში. ამიტომ მე ალბათ დავიწყებ უფრო იურიდიული სამსახურის ანგარიშით. ორივე კვარტლის მონაცემებით არ არის მნიშვნელოვნად შეცვლილი სასამართლო დავების სტატისტიკა. საკმაოდ დადებითი დინამიკა გვაქვს ამ თვალსაზრისით. შემიძლია გითხრათ, რომ შრომითი დავა ამ პერიოდში, ანუ 6 თვის მონაცემებით არის მხოლოდ 1, აქედან 3 პროცესი საერთოდ მოგვაკლდა. შესაბამისად, მნიშვნელოვნად გაზრდილი არ არის ამ ეტაპზე, ამ დღის მდგომარეობით სასამართლო დავების სტატისტიკა. ასევე რაც შეეხება ადმინისტრაციულ საჩივრებს და თვითრეგულირების ორგანოში კომისიაში შემოსულ საჩივრებს, აქაც საკმაოდ ისეთი კარგი შედეგები გვაქვს. არის 2 ადმინისტრაციული საჩივარი წარმოდგენილი მეორე კვარტალში და 1 ადმინისტრაციული საჩივარი პირველ კვარტალში. მეორე კვარტლის მონაცემებით 2 საჩივარი მოგეხსენებათ მათ შორის სამეურვეო საბჭოს განსახილველი გახდა. ეს არის ფიზიკური პირის მიერ წარმოდგენილი და მოგეხსენებათ შედეგები თქვენთვისაც ცნობილია ამ საჩივრის განხილვის. 1 ადმინისტრაციული საჩივარი იყო წარმოდგენილი პირველი კვარტლის მდგომარეობით და საჩივარი არის დაკმაყოფილებული. საჩივრის დაკმაყოფილების შედეგად შესაბამის სამსახურს დაევალა საჯარო ინფორმაციის გაცემა. რაც შეეხება თვითრეგულირებას, თვითრეგულირების ორგანოში 2 კვარტლის მონაცემებით შეცვლილია მხოლოდ 1 საჩივარი. გაიმართა შეხვედრა სხვათა შორის კომპანიასთან, ეს არის ორგანიზაცია მომჩივანი. ორგანიზაციასთან შეხვედრაც გაიმართა და დაუსაბუთებლობის გამო ეს საჩივარი არ იყო დაკმაყოფილებული. საკმაოდ დიდი რაოდენობით შემოსულია საანგარიშო პერიოდში საჯარო ინფორმაციის მოთხოვნის შესახებ განცხადება. პირველი კვარტლის მონაცემებით ეს არის 25 განცხადება, მეორე კვარტლის მონაცემებით ეს არის 19 განცხადება. სტატისტიკა მოყვანილია, ძირითადად ეს განცხადებები დაკმაყოფილებულია. რაღაც რაოდენობა დაკმაყოფილდა ნაწილობრივ და მხოლოდ იმ მიზეზით, რომ არ იყო მოთხოვილი საჯარო ინფორმაცია, მაშინ როდესაც ხდება
სამომავლო გეგმების ან ანალიტიკური ინფორმაციის ან შეფასებების მოთხოვნა ეს ინფორმაცია არ განეკუთვნება საჯარო ინფორმაციას და აქედან გამომდინარე სხვა განცხადების ფორმატში შემოდის ასეთი მოთხოვნა და ამ თქვათ გადამისამართება ხდება ან ჩვენს ვებგვერდზე სადაც ეს ინფორმაცია შეიძლება იყოს განთავსებული და ასე შემდეგ სხვა რესურსი მიეთითება სხვა მხრივ საკმაოდ დიდი რაოდენობით ხელშეკრულება არის მომზადებული საანგარიშო პერიოდში მოგეხსენებათ პირველი კვარტალი არის წლის დასაწყისი როდესაც მიმდინარეობს განახლება ხელშეკრულებების ამიტომ მათი რაოდენობა საკმაოდ მომატებულია მეორე კვარტალში ეს რაოდენობა იკლებს თუმცა ალბათ შემდგომ ისევ გვექნება მატება თუმცა ამავე დროს ეს მიმდინარე პროცესია და ზოგადად ორგანიზაციის ყოველდღიური საქმიანობიდან გამომდინარე თქვათ იგივე დაგეგმილი ღონისძიებებიდან გამომდინარე ეს რაოდენობა ზოგადად მაღალია რაც შეეხება ადამიანური რესურსების მართვის კუთხით მოყვანილია სტატისტიკა დასაქმების განთავისუფლების მიმართულებით თუ რაიმე დამატებით შეკითხვა იქნება მე ვიცი რომ საკმაოდ ესეთი მოცულობითი პრეზენტაცია იყო წარმოდგენილი სამეურვეო საბჭოსში ჩემი წინამორბედის მიერ აქედან გამომდინარე თუ რაიმე დამატებითი შეკითხვა იქნება მე მზად ვარ გიპასუხოთ თუმცა ეს ის ეტაპია როდესაც ჩვენ 17 ივლისის შემდგომ ახალი პროექტების შემოსვლიდან გამომდინარე ისევ ასე ვთქვათ სამუშაო პროცესში ვიმყოფებით შიგნით გადაადგილების თვალსაზრისით და მესამე კვარტლის ანგარიშში ეს გადაადგილებები და ეს სტატისტიკა რა თქმა უნდა იქნება ასახული. მადლობთ. ეხლა რა შეეხება აი ამ კითხვას რაც არის HR მიმართულებით ალბათ ეს არის ის რომ ანუ ჩვენი განზრახვაც თქვათ როცა 2016 წელს პრიორიტეტებად ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო ოპტიმიზაცია თქვათ იმ პროდუქციის რაოდენობის ეს იყო რომ თქვათ გარკვეულწილად მომხდარიყო ამის ფარგლებში ადამიანური რესურსის პრიორიტეტიც ხო მათ შორის იყო ჯიპასთან ერთად შექმნილი რაღაც დოკუმენტები რომლებიც ასევე გამოავლენდნენ გარკვეულ საკითხებს ანუ ეს მიმდინარე პროცესია მუდმივი პროცესია და ასე შემდეგ ხო აი თქვათ აი ამასთან დაკავშირებით ალბათ გადაინაცვლებს ეს არა ეს აი ეხლაც მქონდა შეკრება რაღაც ასე ვთქვათ დიდი თანამშრომლებთან რამდენიმე დღის წინ და აი როგორც ვაპირებთ ანუ ეს არის პროცესი ხო ესია და მაგალითად ის ჯიპას მიერ შექმნილი დოკუმენტი რომლის მოდიფიცირებაც მოგვიწევს თუმცა ის საბაზისოდ არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი ყველა მიმართულებით კონკურსს ჩვენ ვერაულით წეს და ამას ვაანონსებთ აუცილებლად მოხდება კონკურსი თავისთავად უბრალოდ ახალმა მოცემულობამ მათ შორის ტექნიკურმა გადაიარაღებამ რიგწილად თავის კონკურსის კრიტერიუმებსაც მოიცავს, იმიტომ რომ ადამიანები ტექნიკურად უნდა აღიჭურონ, ეს ისწავლონ, შეძლონ და მერე გადავამზადოთ. მაგალითად მე რამდენიმე დღის წინ დავაანონსე ვებსამსახურში ჩვენ უკვე სექტემბერში დავიწყებთ აუცილებლად კონკურსს, რომ ახალმა მედია მოითხოვა ახალი უნარები. და კითხვა იყო რომ ჩვენ არავის არ უშვებ ჩვენთვის პრიორიტეტი იქნება ის ადამიანი რომელიც ვებში მუშაობს ცხადია ერთმნიშვნელოვნად თუმცა თუ ის ვერ შეძლებს იმ უნარის მოთხოვნები გვაქვს აი უკვე გავაკეთეთ შეგვიძლია თქვენ წარმოგიდგინოთ ძალიან შთამბეჭდავი პრეზენტაცია როგორი ტიპის აღჭურვილობა უნდა გქონდეს ახალი მედია ჟურნალისტს equipment-ს რა როგორი კამერა რა უნდა შეეძლოს ჟურნალისტი ვეღარ იქნება ასე ვთქვათ რომ მე წავედი ოპერატორთან მემონტაჟესთან ერთად დავამონტაჟე ანუ სოციალური მედიის და ახალი მედიის სოციალური მედია არის ქსელის ჟურნალისტი მულტიმედიური ჟურნალისტი ხო უნდა გქონდეს სხვა უნარები მესმის რომ ამ უნარების გარეშე კონკურსის ასე ვთქვათ მუშაობთ კონკურსის რა პირობებისგან შეფასების კრიტერიუმი როგორი იქნება აუცილებლად გამოვიყენებ ჯიპას დოკუმენტს და აი მე მაგალითად ვიცი რომ აი სექტემბრის ბოლოსთვის ჩვენ გვექნება ეს კონკურსი ჩასატარებელი და დიდი სტაფი არ არის 20 კაცია ვებ სამსახურში, მაგრამ იმ 20 კაციდან თუ 20-ვე გაივლის ამ უნარჩვევებს და აკმაყოფილებს ხომ კარგი თუ არა და მოგვიწევს მათ შორის ახალი ადამიანების შემოყვანა უკვე ამ მიმართულებითაც მუშაობთ მართალი რო გითხრათ, იმიტომ რომ ონლაინ ჟურნალისტიკა მოითხოვს რაღაც თან ახალი ვებსაიტი ამის საშუალებას გვაძლევს, რომ ვიყოთ აბსოლუტურად განსხვავებული. აი ესეთი ტიპის სამუშაოები დაგეგმილი აქ ხა თეო არ არის ტექნიკურ სამსახურს აუცილებლად და ეტაპობრივად ეს პროცესი გაგრძელდება მთელი 2017-18 წელი. ერთმნიშვნელოვნად.
პრინციპში უბრალოდ ის მინდა ვთქვა, რომ ძალიან საინტერესო გამოვიდა ეს ანგარიში, ვეცადეთ რომ რაღაც ვიზუალურადაც გაგვეფორმებინა, უფრო ცოტა უკეთესი გამხდარიყო, ვიდრე იყო, ფორმებზე ეხაც ვმუშაობთ, რომ კიდევ უფრო უკეთესი გავხადოთ. აი ძალიან მინდა რომ ეს ვიდეო ანგარიშებიც მიება, სტატისტიკა, ანუ ციფრი, რამდენი ადამიანი მოვიდა. მე ჩემი მართლობ დღონისძიებას გულისხმობ, ხო, რომ რაღაცნაირად ამოვიდეთ, შეფასების ერთ-ერთი კრიტერიუმი წლის მანძილზე ესეც იყოს, რომ ამდენ ადამიანთან მივედით, ან ამდენი ადამიანისგან უარყოფითი ან დადებითი ფიდბექი გქონდა. ხო, მადლობა. მადლობა. ხო არ არის კითხვები? არ არის. კარგით. მაშინ გადავიდეთ ჩვენ კენჭის. არა, აქ გვჭირდება რომ შევითანხმეთ, მოვისმინეთ. კარგით, ბატონო. დიდი მადლობა. პირიქით მადლობა თქვენ. მადლობა. შევისვენოთ და მოგესალმები ნატა, ხო კარგად ისმის? კი, კარგად ისმის, გამარჯობა, გამარჯობა. ისმის. ნორმალურად. დღის წესრიგის მესამე საკითხი გახლავთ. აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის პრიორიტეტების შეთანხმება. ამიტომ გამოგზავნილი იყო ეს დოკუმენტი. აქამდე ჩვენ მუშაობდით გარკვეული სუბსიდიარობის პრინციპით, რაც იგულისხმება ის, რომ საკითხები, რომელიც შეიძლება გადაწყდეს აჭარის, ესე იგი, მრჩეველთა საბჭოს მიერ გარკვეულწილად ჩვენ იმ პროცედურებს არ გავდიოდით, რომელსაც გავდიოდით, თქვა, შეიძლება აქეთა მაუწყებლის გენერალური დირექტორის, იმიტომ რომ იქაც ხა მაშინ გამოდის რაღაც სამსაფეხურიანი პრინციპი და ამიტომაც ძირითადი თუ წარმოგვიდგენთ ქალბატონატა ძირითად პრინციპებს, რომელსაც ეყრდნობა ეს პრიორიტეტები და მე გადავალთ კეჭისყრის რეჟიმში. ბატონო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და ამ შემთხვევაში ასე ადრე დაგვიტკიცებთ მხედველობაში მიიღებთ ჩვენს მოსაზრებებს და პრიორიტეტების საკითხთან დაკავშირებით იმსჯელებთ. თავდაპირველად მინდა გითხრათ, რომ ამ წელსაც ჩვენ საჯარო ადმინისტრაციული წარმოების წესით ვიხემძღვანელეთ. ეს 2 წელია დავნერგეთ ჩვენ ეს პრეცედენტი, მანამდე არ ვაკეთებდით პრიორიტეტების პროგრამაზე, პრიორიტეტების პროექტზე ამ წესით მუშაობდით, არ მუშაობდით. გამომდინარე ეს ყველაფერი არის იქიდან, რომ მოსახლეობასთან მოქალაქეების ჩართულობა გვინდოდა ყოფილიყო მეტი და ნათელი. ჩვენ მრჩეველთა საბჭოს წევრები ვიმყოფებოდით მაღალმთიან აჭარაში, შევხვდით მოსახლეობას, შევხვდით რა თქმა უნდა შეხვედრები ვქონდა ბათუმშიც და ამავე დროს აღსანიშნავია ის მომენტი და განსაკუთრებით ხაზგასასმელია, რომ მოქალაქეებთან შეხვედრა და ასევე სოციოლოგიური კვლევის შედეგები, რომელიც მრჩეველთა საბჭოს დაკვეთით გაკეთდა, თითქმის არის იდენტური. მოქალაქეები ითხოვენ საინფორმაციო სამსახურის გაძლიერებას და საინფორმაციო სამსახურის ჩართულობას და ამავე დროს ითხოვენ ანალიტიკურ გადაცემას, რომელიც ჩვენს პრიორიტეტებში წელსაც განსაკუთრებით ესახა. ჩვენ გვაქვს ახალ ამბებზე განსაკუთრებულად ყურადღება მიქცეული და რა თქმა უნდა ანალიტიკურ საზოგადოებრივ პოლიტიკურ თოქ-შოუებში, ეს გაკეთდება ტელევიზიაში, ასევე რადიოში და წელს ჩვენ ვიხემძღვანელეთ იქიდან და ამავე დროს ყურადღება მივაგზავნეთ იმას, რომ რამდენადმე არასამთავრობო ორგანიზაციების და მედია ექსპერტების სურვილი იყო და ასევე მოგვიწოდებდნენ ისინი, რომ პროცენტული მაჩვენებელი ქონოდა აუცილებლად გათვალისწინებული პრიორიტეტებში, ჩვენთანაც საბჭოშიც არსებობდა ამასთან დაკავშირებით შეთანხმება და აქედან გამომდინარე ჩვენ სწორედ აი ამას დაუჭირეთ მხარი. ჩვენ ტელევიზიასა და რადიოში პროცენტული მაჩვენებლები უკვე განსაზღვრეთ, ვინაიდან შემდეგ მონიტორინგის უფრო მეტი შესაძლებლობა გქონოდა და აქედან გამომდინარე ეს გვაქვს უკვე მითითებული ახლანდელ პრიორიტეტებში. გაცნობებთ, რომ ტელევიზიის ნაწილში პრიორიტეტების გადანაწილება პროცენტულ მაჩვენებელში მოხდა შემდეგნაირად, ესე იგი ინფორმაციას დაეთმობა 30%, შემეცნებას 40%, გართობას 30%, თითქმის იდენტურია ის 10%-იანი სხვაობა რადიოში განსაკუთრებულად ექცევა გართობას და მუსიკას უფრო მეტი წილი დაეთმო, ვინაიდან საზოგადოება ითხოვს უფრო მეტ მუსიკას რადიოში. განსაკუთრებულად ხაზგასასმელია ისიც, რომ პრიორიტეტებში მოთხოვნილი იყო ასევე, რომ ინტერნეტის სოციალური ქსელებისა და პრიორიტეტების გაესვას ხაზი. ჩვენ წელს ვიხემძღვანელეთ ასევე საზოგადოების დაკვეთით, ასე ვთქვათ, და ვფიქრობთ, რომ ვებგვერდი ახალ უნდა განიხილოს მხოლოდ ტელევიზიისა და რადიო
რადიოს გადაცემების თათვირთვით აღნიშნავ იმას, რომ ამიერიდან, ანუ ვებგვერდზე, ჩვენთან აჭარის ტელევიზიისა და რადიოს ვებგვერდზე აუცილებლად უნდა იყოს ათვირთული და მოძიებული და აუცილებლად უნდა იყოს ისეთი გადაცემები და ისეთი მასალები ათვირთული, რომელიც შესაძლებელია არ გავიდეს ტელევიზიაში და არ იყოს რადიოში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ჩვენი აზრით და ამავე დროს ჩვენ წელს მოხდა ისე, რომ სრულიად უფრო მოხდა ის, რომ ტექნიკური და ადამიანური რესურსის უფრო მეტად სიფრთხილით მოვეკიდეთ ამ პრიორიტეტების შედგენისას და ვიხელმძღვანელეთ და მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონის ვალდებულებებით, საერთაშორისო გამჭვირვალობის საქართველოს მონიტორინგის ანგარიშით და რეიტინგით მთლელების ორივე კომპანიის მონაცემებით. ასევე, როგორც უკვე აღნიშნე, იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი ის, რომ სოციოლოგიური კვლევაც, რომელსაც მრჩეველთა საბჭოს დაკვეთით კეთდება, იყო აბსოლუტურად არა, მაგრამ დიდი წილი გათვალისწინებული, როგორც გითხარით, საინფორმაციო გამოშვებებზე არის ძალიან დიდი მოთხოვნა, ანალიტიკური გადაცემები და ასევე შემეცნებითი გადაცემები და ჩვენ ამ თვალსაზრისით ვიმუშავებთ, ვფიქრობთ, რომ დოკუმენტური ფილმები, რომელიც მომზადება და მომზადებული იქნება ჩვენი არქის მიერ, განთავსდება და იქნება კვლავ გაგრძელებული და ამავე დროს, როცა ფილმების შესყიდვაზე იქნება საუბარი, ჩვენ აუცილებლად უნდა ვხსენოთ იმით, რომ იყოს საკუთრებულად მნიშვნელოვანი და პრიორიტეტებთან შესაბამისობაში ფილმების შესყიდვა. ეს არის მნიშვნელოვანი ნაწილი, ჩვენ გამოვყავით ასევე ეკოლოგია და განსაკუთრებულ ყურადღებას ვანიჭებთ საგამოძიებო ჟურნალისტიკას, იმიტომ რომ ეს არის ვალდებულება ერთ-ერთი და ამავე დროს ვფიქრობთ, რომ საგამოძიებო ჟურნალისტიკას საზოგადოებრივი აჭარის ტელევიზიამ და მიაქციოს ყურადღება და ის სამივე პლატფორმისთვის უნდა იყოს მომზადებული. ვფიქრობთ, რომ შეიძლება რადიო პლატფორმისთვისაც განაწილდეს, გაკეთდეს ისე, რომ რადიო პლატფორმასაც მოერგოს და რა თქმა უნდა ვებგვერდზედაც უნდა იყოს განთავსებული. ჩვენ ვფიქრობთ ასევე, რომ მნიშვნელოვანი იყო და ერთგვარად ასევე რეკომენდაცია იყო სხვადასხვა ორგანიზაციებისა და მედია ექსპერტების, ასევე დირექტორის ჩართულობა ამ თვალსაზრისით იყო ძალიან მაღალი და ჩვენ სამივე დოკუმენტი, ანუ რადიოს, ტელევიზიისა და ვებგვერდის დოკუმენტი ერთ მთლიან დოკუმენტად გვაქვს, თუმცა რადიოს ნაწილი თალკი არის გამოყოფილი ამ შემთხვევაში და ვებგვერდის ნაწილი ინტერნეტ სივრცე და მაუწყებლობა, ინტერნეტ მაუწყებლობაც არის თალკი გამოყოფილი. ეს არის ის, რის თქმაც შემიძლია ახლა თუ კითხვები გექნებათ, შემიძლია გიპასუხოთ ამასთან დაკავშირებით. აბა, კითხვები? მოგესალმები ნატა კიდევ ერთხელ. გესმის ნატა? კი, მესმის. რა მაინტერესებდა ნატა? დიახ. ანუ პრიორიტეტების შესრულების შეფასება. რისი მიხედვით შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრჯერ წავაწყდით ამას და ეხაც მაგაზე მიდის ფიქრი და მსჯელობა, რომ ის რასაც ჩვენ განუსაზღვრავთ ტელევიზიას, მენეჯმენტს იმისათვის, რომ მათი მხრიდან იყოს შესრულებული, რამდენად იქნება ეს მისული მაყურებელთან, პრაქტიკულად აი ეს კავშირი, დღესაც ამაზე მიდის ჩვენთან მსჯელობა, პრაქტიკულად ჩვენ რაღაც, ანუ სხდომა ადამიანების, ანუ ამ პრიორიტეტების, რომელიც არის განსაზღვრული, რამდენად არის, აი ეს მომენტი არ ჩანს და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრს ფიქრობს, რომ თქვა პრიორიტეტები ხანდახან შესრულდა, მაგრამ თუ ადამიანებმა არ უყურეს, მე ვფიქრობ, რომ ის პრიორიტეტები არ შესრულდა. ანუ ამ მიმართულებით აი შეეხება რომ ტელევიზიის მაყურებლის რაოდენობა გაიზარდოს, ანუ სხდომა გაიზარდოს იმ ინფორმაციაზე, იმ პრიორიტეტების, რაც თქვენგან განსაზღვრული შესრულებაზე გაიზარდოს. აი ამ მიმართულებით თუ იდგმება ნაბიჯი იმისათვის, რომ ვიფიქროთ ადამიანებმა, რომ თქვა რაც იყო, თქვა ის შესრულებულია თუ არა და რაც იქნება, რასაც განუსაზღვროთ, ის შესრულდება თუ არა, ანუ ჩაითვლება თუ არა შესრულებულად. იმიტომ რომ ეს კავშირი თუ რაღაცნაირად არ დამყარდა, პრაქტიკულად გამოდის, რომ ერთი მაუწყებელის, თქვათ იგივე აჭარის მაუწყებელი, იგივე საზოგადოებრივი მაუწყებელი ითამაშებს აბსოლუტურად სხვა სივრცეში, ესე მგონია და ადამიანებს სხვა სივრცეში მემხედველობაში რაღაც სივრცეში, რომელსაც კიდევ ამ ადამიანებს აქვს ერთი მზერა და ის მზერა ან ერთ ტელევიზიას უნდა მიაპყრონ, ან მეორე ტელევიზიას, ანუ ინფორმაცია შეუულიათ სხვადასხვა იმიდან სხვადასხვა დროს აიღონ, მაგრამ კონკრეტულად ყურების დროს ერთი მზერა შეუულიათ მიმართონ ერთი მიმართულებით. აი ამ ბაზარზე, ამ სეგმენტში
ხო, როდესაც აჭარის მაუწყებლის რეიტინგი საკმაოდ დაბალია, ხო? რამდენად არის, ვთქვათ, ეფექტური აი ამ პრიორიტეტების შესრულება? უпростоად რის მიხედვით განისაზღვრება ეფექტურობა, რამდენად სწორად იყო შესრულებული. დიახ, მრჩეველთა საბჭოს სხდომებზე ყოველთვიურად ხდება ანგარიშის წარმოდგენა პრიორიტეტების შესრულებასთან დაკავშირებით. ჩვენ იყო რომ 2016 წლის პრიორიტეტების პროექტი და პრიორიტეტებში არ ქონდა მითითებული პროცენტული მაჩვენებელი. ეს ჩვენი აზრით იყო ერთგვარად მენეჯმენტის თხოვნის გათვალისწინებაც იყო. ამავე დროს იყო გათვალისწინება იმისა, რომ რანაირად შეიძლება თქვა დავითვალოთ ის რომ პროცენტული მაჩვენებელი კონდეს მითითებული. მონიტორინგის სამსახური, რომელიც არის მრჩეველთა საბჭოსა და ამავე დროს მენეჯმენტის დირექტორის დაქვემდებარებაში, ის ყოველთვიურად გვაწოდებს ჩვენ სწორედ ამ პროცენტული მაჩვენებელს. უნდა მოგვაწოდოს უკვე ამ წლიდან პროცენტული მაჩვენებელის დათვლით. ანუ ჩვენ ვეუბნებით, რომ 30% უნდა იყოს ინფორმაცია ტელევიზიის მიერ მომზადებული პროდუქციის 20% უნდა შეადგენდეს ინფორმაცია და რამდენად იქნება ეს შესრულებული, ამას მოგვაწოდებს სწორედ მონიტორინგის სამსახური. ასევე იყო მაგალითად გასულ წელს ჩვენ გქონდა რა თქმა უნდა საგამოძიებო ჟურნალისტიკასთან დათქმა, რომ საგამოძიებო ჟურნალისტიკა უნდა ყოფილიყო აჭარის ტელევიზიის პრიორიტეტი და ეს პრიორიტეტების დოკუმენტში და გქონდა დაწერილი და იყო მითითებული ის რომ თვეში ერთხელ უნდა გაკეთებულიყო ფილმები. აი ეს გაკეთდა, თუმცა იყო ჩავარდნა მაგალითად ზაფხულის თვეში და ერთი გადაცემა, რომელიც უნდა გასულიყო აგვისტოს თვეში, გავიდა სექტემბერში და ასე ვთქვათ, ის რომ პრიორიტეტებით იყო მიწოდებული, ის რომ ყოველთვიურად უნდა ყოფილიყო ეს საგამოძიებო ჟურნალისტიკა გადავადდა, ასე ვთქვათ და სხვა დროს გავიდა ეთერში და გავიდა კვირა ჩავარდნა. ეს არის ჩემი აზრით ის შემთხვევა, როდესაც პროცენტულ მაჩვენებელს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და პროცენტული მაჩვენებელი იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ რაც შეიძლება მეტად ჰქონდეს მონიტორინგის სამსახურს და ამავე დროს რა თქმა უნდა მრჩეველთა საბჭოს და მენეჯმენტს იხელმძღვანელოს სწორედ აი ამ რიცხვებით და აი ამ ციფრებით, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩაწერილი და რომელსაც ასე ვთქვათ დრო დაუთმეთ იმისთვის, რომ ზუსტად გაგვენაწილებინა პრიორიტეტების მიხედვით, რა მნიშვნელობა აქვს ვთქვათ ინფორმაციას, რა მნიშვნელობა აქვს საზოგადოებრივ მაუწყებელში ზემეცნებას, გართობას და ასე შემდეგ. ეს არის რაც შემიძლია ახლა დღეისათვის გითხრათ, ჩვენ გასულ წელს არ ქონია პროცენტული მაჩვენებელი, მხოლოდ რადიო შემთხვევაში ქონდა რომ ახალ ამბებს უნდა დათმობოდა უფრო მეტი დრო ვიდრე გართობას, მუსიკას და ასე შემდეგ სხვა პრიორიტეტის ნაწილებს და აქედან გამომდინარე მონიტორინგის სამსახურს ყოველთვის ჰქონდა იმის შესაძლებლობა რომ ზუსტად დაეთვალა იყო თუ არა ახალი ამბები ამ პროცენტულ მაჩვენებელში და იყო თუ არა შესრულებული პრიორიტეტები. წელს აი ნახოთ ეს არის ერთგვარად ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი, ჩვენ გვეძლევა უფრო მეტი შესაძლებლობა იმისათვის რომ ზუსტად განსაზღვროთ შესრულდა თუ არა პრიორიტეტები, რამდენად შესრულდა და როგორი იყო თქვათ მის შესრულების ხარისხი. ეს არის ჯერჯერობით ჩვენ რაც შეგვიძლია. კიდე უბრალოდ დავა კონკრეტულად გავიგე ნატა ეხა შენადაც მიპასუხე უბრალოდ მე უფრო სხვა რამეს ვკითხულობდი და გეტყვი დავა კონკრეტებ ეხა რა მაქვს ხედულობაში კიდე უფრო მე გამიცანი დრაფტს რა იგივე სტრატეგიის აჭარის ტელევიზიის განვითარების და მაშინ კიდე რაღაც გარკვეულ სტრუქტურულ იმას და ჩემთვის ერთი რამე არის რაც ვერ დავინახე და მნიშვნელოვანი იყო რომ იმისათვის რომ აჭარის მაყურებელ ტელევიზიას ასე ვთქვათ ხარისხი, გადაცემის ხარისხი გაიზარდოს არა როგორც შინაარსობრივი კუთხით ამას ლაპარაკი, არამედ ტექნიკურად, რაც უნიშნულოვანესია ტელევიზიით, მე ვერცეთ დოკუმენტში ვერ გავინახე და კითხვას ვსვავ, რომ ეს განსაზღვრული პრიორიტეტები, რომელსაც შეიძლება ადამიანმა 5 ანზე შეასრულოს, ხო? ანუ გაკეთდეს ყველაფერი იმის მიხედვით, რაც ხდება, მაგრამ ხალხმა ამას არ უყუროს. აი, სად ხდება იმის შეფასება, რომ კრიტერიუმი სწორად შესრულდა თუ არ შესრულდა, ანუ თუ არ უყურებს არავინ, ან რამდენმა პროცენტმა უნდა უყუროს, იმიტომ რომ მე ვერც ერთი მიმართულებით მეთქი, ამ მიმართულებით ვერც ერთ დოკუმენტში ვერ დავინახე ესეთი რაღაცა და ამიტომ ვსვამ ამ კითხვას, რომ შეფასება, რომ აი ეს მესმის, რომ ყველაფერი ქაღალდის მიხედვით შეიძლება ყველაფერი 5 ანზე გაკეთდეს ტელევიზიაში, მაგრამ არ უყუროს ადამიანებმა.
ამ შემთხვევაში 0 არის ეფექტი, უყურა 100%-მა 100%-იანი არის. აი ეს რითი განისაზღვრება, რა გაქვთ თქვენ, რა მაუწყებელ, რა აუდიტორიაზე გაქვთ გათვლილი ეს ყველაფერი, რომ მას ჩაითვლება ეს დადებითად ამის შეფასება და თქვა რა იმაზე შეფასდება უარყოფითად. აი ეს მაინტერესებს. რა თქმა უნდა, ჩვენ რეიტინგის მკვლელებით ხელმძღვანელობ, ჩვენ ყოველდღიურად მოგვეწოდება ინფორმაცია იმის შესახებ, რამდენი ადამიანი უყურებს, რა გადაცემას უყურებს, განსაკუთრებით აჭარის ტელევიზიაში, რამდენი ადამიანი მიგრაცია ხდება, შემოერთება ხდება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის გათვალისწინებული რეიტინგის მკვლელი ორგანიზაციებიდან, კანტარ მედიასგან ვიღებ ჩვენ და ჩვენს მიერ არის ეს დაკვეთა საბჭო აკეთებს ამას და ჩვენ ზუსტად ვიცით რამდენი თითეული გადაცემის რეიტინგი ყოველდღიურ რეჟიმში ვიღებთ ჩვენ ამის შესახებ ინფორმაციას არის გადაცემები რომელსაც აქვს ნაკლები რეიტინგი რა თქმა უნდა და ჩვენ ხა მენეჯმენტს რა თქმა უნდა ჩვენ ამ ინფორმაციას ვაწოდებთ და სპეციალური სამსახურია ამასთან დაკავშირებით რომელიც მენეჯმენტს სწორედ ამ თვალების ინფორმაციას აწოდებს და აქედან გამომდინარე ჩვენ ვფიქრობთ იმას რომ ახალი სატელევიზიო სეზონის დაწყებისას იმ გადაცემებს რომელსაც აქვს დაბალი რეიტინგი და იხარჯება თქვა დიდი ფინანსები მაგალითად იხარჯება ფინანსური და ასევე თქვა არის რესურსის ხარჯვა ამ გადაცემებს რა თქმა უნდა ეს გადაცემები ჩვენი რეკომენდაციითაც და რა თქმა უნდა მენეჯმენტსაც ექნება ეს გათვალისწინება დაიხურება და ეს ფინანსური მატერიალური და ასე ვთქვათ ეს რესურსი ყველა მოხმარდება იმ ახალ გადაცემებს რომელიც უნდა იყოს მომზადებული პრიორიტეტების დოკუმენტის მიხედვით. ჩვენ ვფიქრობთ რომ სწორედ ეს არის გამოსავალი და ამავე დროს სოციოლოგიური კვლევები რომელიც ჩვენ ყოველწლიურად მოგვეწოდება ჩვენ ყოველწლიურად ვაკეთებთ ანალიზს ამასთან დაკავშირებით და ვფიქრობთ რომ სწორედ ამ სოციოლოგიური კვლევებით მოქალაქეებთან შეხვედრისას და რა თქმა უნდა მთლელების რეიტინგების მთლელი ორგანიზაციები ვიღებთ ჩვენ ინფორმაციას და ანალიზს რომელ გადაცემას უყურებენ რომელ გადაცემას არ უყურებენ ან რომელ გადაცემას ყავს ნაკლები მაყურებელი ჩვენ სწორედ ამის მიხედვით ვაკეთებთ პრიორიტეტების დოკუმენტს და ამის მიხედვით ვაფასებთ გადაცემის ხარისხს რა უნდა საზოგადოებას რა უნდა აჭარის ტელევიზიის კონკრეტულად საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის მაყურებელს ეს არის ჩვენი ერთგვარი პირობა რომელსაც ვიღებთ ნატა გამარჯობა დაგაკმაყოფდია ხო აქ გოგა ცოტა სხვა რაღაცას კითხულობდა რა მე როგორც მივხვდი ანუ ჩვენც ეს არის დილემა როგორ ვაფასებთ ეფექტურ მუშაობას საზოგადოებრივი მაუწყებლის ამაზე ევროპაშიც დიდი დავებებია და მიდის მუშაობა დღემდე. თუმცა გარკვეულად საზოგადოებრივი მაუწყებლის შეფასების კრიტერიუმები როგორი უნდა იყოს, უკვე ჩამოყალიბებულია. ჩარჩო შეფასების კრიტერიუმები ჩვენც კი წარვადგინეთ, წელს შევემუშავეთ მენეჯმენტისთვის და თქვით რომ ამ მიმართულებით უნდა ვიაროთ ეს არ არის მარტივად დასაგეგმი და მარტივად განსახორციელებელი მართვის სისტემა მაგრამ ეს არის აუცილებელი მართვის სისტემა იმისთვის რომ გავიგოთ ეფექტურობა როგორ მონაწილეობს ეხლა თქვენ რა წარმოგვიდგინეთ ჩვენ ეს ეხება თქვათ იგივე იმ ჩარჩოში რომ ვიხემძღვანელოთ, სადაც ჩვენ უთხარით, რომ არის 4 კრიტერიუმი, ეს არის ხარისხის კრიტერიუმი, ეს არის გავლენის ზეგავლენის კრიტერიუმი, ეს არის წვდომის კრიტერიუმი და ეს არის, ესე იგი, ფასეულობა დანახარჯთან მიმართებით, ანუ რამდენად ეფექტურად იხარჯება ის რესურსი, რომელიც არის ჩვენ განკარგულებაში, ხო? აქვე ჩვენ ვთქვით, რომ იცით რა, ხარისხის კრიტერიუმში მაგალითად, თქვენ რაც გაქვთ წარმოდგენილი, ეს არის ეგრეთ წოდებული პროდუქტის პროცენტული მაჩვენებელი. პროდუქტის პროცენტული რას გულისხმობს? ამას ინგლისურად output-ი ქვია, ანუ რას გულისხმობს, რომ თქვა სხვადასხვა ჟანრში, სხვადასხვა თემატიკაში რა პროცენტი გვინდა რომ ვაწარმოოთ? ეს არის. ეხლა ამ რა პროცენტი გვინდა ამ სხვადასხვა იმაში ჩვენ არ გვაჩვენებს ბევრ სხვადასხვა კრიტერიუმს, რომლითაც უნდა შევაფასოთ, რამდენად კარგად მოქმედებს საზოგადოებრივი მაუწყებელი ან კონკრეტულ შემთხვევაში აჭარის. ეს არის მაგალითად არის თუ არა ინოვაციური პროდუქცია, რამდენად სანდო პროდუქცია, რამდენად თქვათ ხარისხის სხვადასხვა მაჩვენებელს აკმაყოფილებს, რამდენად განსხვავებულია და გამორჩეულია სხვა მაუწყებლებისგან.
როგორი არის აღქმა, რასაც მე სოციოლოგიურმა კვლევებმა უნდა უპასუხოს. ანუ არის აქ გარკვეული ხარისხობრივი კრიტერიუმები, რომლითაც ჩვენ მე ვაფასებთ, თორე თქვენ შეიძლება პროცენტულად რო იტყვით, ხო, დადოთ ერთი სკამი, დასვათ იქ ერთი ადამიანი, იმან ილაპარაკოს მაგალითად კულტურაზე 30% და თქვენ პრინციპში შესრულებული გაქვთ ეს კრიტერიუმი. პროცენტულად შესრულებულია ეს კრიტერიუმი, ხვდებით, მაგრამ ეს ის ხარისხია, რომელიც თქვა თქვენი მწირი რესურსებიდან გამომდინარე შეიძლებოდა რომ გაკეთებულიყო. აღქმადია ეს თუ არა. ამიტომ ეხა ეს მე მესმის რომ ეს სისტემა რთული დასანერგი სისტემაა, მაგრამ გარკვეული მომენტები შეიძლება დღესვე ჩაიდოს ჩემი აზრით რა ჩვენ მაგალითად წინა პრიორიტეტების დროს გავაკეთეთ გარკვეული კრიტერიუმები მაგალითად მრავალფეროვნების კრიტერიუმი მაგალითად ინოვაციურობის კრიტერიუმი მაგალითად გამორჩეულობის კრიტერიუმი და ასე შემდეგ ეხლა ამაზე შეიძლება ბევრი რამე ითქვას და რომელიც სხვადასხვანაირად შეიძლება ინსტრუმენტი რა არის ერთი არის სოციოლოგიური გამოკითხვა არის ექსპერტული დასკვნები არის შიდა შეფასებები ეს შეფასებები საჭირო იმისთვის კი არ არის რომ ვინმეს მერე ვთქვათ რაღაც კეტი ურტყა თავში რატო ვერ ეს არის იმისთვის რომ დაიგეგმოს შემდეგი პროგრესი განისაზღვროს თორე არავინ არ არის ეხლა ისეთი შტერი უკაცრავად ამ ტერმინისთვის რომ ვთქვათ შეუძლებლად მიიჩნიოს უცებ ერთ ნახტომში 7 მილიონის ფარგლებში თან მოიცვა უზარმაზარი ვთქვათ ჟანრების ერთობლიობა და თან იყო ისეთი ეფექტური რომ ეხლა ყველა ძირითად მაუწყებელს აჯობოს ვთქვათ აჭარის მაუწყებელმა ამ ეს რა თქმა უნდა შეუსრულებელი მისია იქნება მაგრამ გარკვეული სახით რომ რაზე ვაკეთებთ აქცენტს რაზე ვფოკუსირდებით და საით მივდივართ განვიცით პროგრამს გარკვეული შეფასების კრიტერიუმების მიხედვით ალბათ კარგი იქნება ამ პროცენტულობასთან ერთად რომ იყოს ეს პროცენტულობა ჩვენ გვიჩვენებს გარკვეულწილად ჟანრების მრავალფეროვნებას ესე ეძახიან ევროპაში ის არის რომ რამდენად მრავალფეროვან ჟანრს და განსხვავებულს კონკურენტებისგანაც და ბაზარზე წარმოდგენილი იმისგანაც ვაკეთებთ ჩვენ გასაგებია ეს მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ წირი რესურსია ფოკუსირებას რაზე ვაკეთებთ იმიტომ რომ თქვენ შეიძლება ეს რესურსი ისე გადაანაწილოთ თქვათ რომ აღმოჩნდეს რომ ვერც ერთეულს საბოლოო ჯამში ვერ გააკეთებთ ისე რომ ამა რეზულტატი რაც ბატონმა გოგამ თქვა სხდომაში გარკვეული პროგრესი განახოთ ხო ან ხარისხში ან სხდომაში ან გავლენაში ახლა გავლენა რას გულისხმობს გავლენა გულისხმობს რომ ჩვენ რო ეს პროდუქტი გავაკეთეთ აი ამან რამიცა იმ უფრო კარგად ინფორმირებული გახდა უფრო კარგად გაიგო პოლიტიკური თუ კულტურული თუ ის უფრო კარგი ცოდნა მიიღო უფრო მეტი ანუ ხვდებით ეს რომ მარტო პროდუქტი გვაქვს ამდენი პროცენტი ეს არაფერს არ ნიშნავს აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს რა ვიცი რა თქმა უნდა ეხლა მე ვერ გეტყვით რომ თქვენ ეხლა უცებ დაიწყოთ ამ ყველაფრის დანერგვა ჩვენ თვითონაც ვიწყებთ ეხლა ამ გარკვეული ცდა გქონდა წინა პრიორიტეტებშიც ეხლა გვაქვს მცდელობა რომ გარკვეული ეს შეფასების კრიტერიუმები დავნერგოთ სხვათა შორის ეს ჩვენი ჩარჩო გარეთაც იყო ნორმალურად შეფასებული, იმიტომ რომ ეს პრაქტიკაა ახლა ევროპული, მაგრამ ეს იყო ჩარჩო, ეს 4 კრიტერიუმი: ზეგავლენა, ხარისხი, წვდომა და ეფექტურობა და ეფექტიანობა, ხო? ანუ ფასეულობა დანახასთან მიმართებაში. რაღაც ნაწილი არის მოკლევადიანი და შეიძლება გაიზომოს 2017-18 წელს, რაღაცა ნაწილი არის გრძელვადიანი და მასში სტრატეგიის პერიოდში შეიძლება გაიზომოს როგორიც არის ზეგავლენა ახლა თქვენ პროდუქტმა შეიძლება ეგრევე ვერ მოახდინოს აჭარის სოციალურ სისტემაში ზემოქმედება. გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ ტენდენცია გვანახოს, ხო? ამიტომაც რა ვიცი ხა, თუ გაითვალისწინებდით, რომ ეხლავე რაღაცა კრიტერიუმები ხარისხობრივი იყოს გათვალისწინებული, თუნდაც ის რომ იყოს გამორჩეულობა, ინოვაციურობა, სანდომიანობა, ხო, ეს კარგი იქნება, ეს როგორ შეიძლება მერე გაზომოთ, რადგანაც თქვენ აკეთებთ სოციოლოგიურ კვლევას აი იქ აღქმის ინდექსი ქვია ამ ნაწილს როგორ აღიქვათ მაგალითად ხარისხიანია თუ არა ეს ზოგადი კითხვებიც ხარისხიანი არის თუ არა მოწოდებული ინფორმაცია და ასე შემდეგ ეს უკვე სოციოლოგებმა იციან ეს როგორ უნდა გაკეთდეს და ჩემი აზრით ეს მნიშვნელოვანი დანამატი იქნებოდა იმ პროცენტულობასთან დაკავშირებით რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენ არ გვეუბნება ხარისხს მადლობა და ერთ რამეს დავამატებდი ბოდიში მადლობა გასაგებია ყველაფერი დიახ მადლობა მაგალითს მოვიყვანდი რომ მაგალითად ადამიანს ცხოვრებისათვის, სიცოცხლისათვის, იმისათვის რომ განვითარდეს, სჭირდება რაღაცა გარკვეული ოდენობა კალორიების, ხო?
და ამ კალორიებში შედის აი ამ ნივთიერებების არუყეული ესეთი ბალანსი. აი ჩვენი დოკუმენტი ხო რაც იყო აქამდე ესეც აი ეს მიმართულება პრიორიტეტების განსაზღვრის იყო თითქოს აი ესეთი შტაბეწილება მრჩება ესეთი და არის და ჩვენ უნდა ხო როგორ წარმოგიდგენია ადამიანი ხო მაინც გემოვნებაზეა რა და იმ კალორიებს როგორ ეცდება ადგეს და პირდაპირ მიიღოს იმ თქვა ნივთიერებების სახით თუ ეცდება რაღაცა შეჭამოს უფრო ანუ გემოვნების მომენტი საერთოდ არ არის როგორ იმაშება და გემოვნება რა თქმა უნდა სუბიექტურია და ინდივიდუალურია და აქედან გამომდინარე სამწუხაროდ მაყურებელზეა დამოკიდებული ანუ იმ ადამიანზეა დამოკიდებული რამდენი ადამიანიც უყურებს ანუ რამდენად გემოვნებიანად მიაწოდეს შენ ის კალორია თუ ის ნივთიერება აი ამაზე იყო ეს როგორ უნდა შევაფასოთ იმიტომ ჩვენც ამაზე ჩვენ რაღაცეული ნაბიჯები გადავდგით და თქვენ თუ იფიქრებთ სამომავლოდ ამ მიმართულებით კარგი იქნება იმისათვის რომ აი მივიღოთ რეალურად ისეთი ტელევიზია რომელსაც საზოგადოება უყურებს გასაგებია ბატონო ხო არა გაქვთ რაიმე შეკითხვები ჩვენ აუცილებლად ვიმუშავებთ დეტალებზე ძალიან საინტერესოა პრინციპში ხო და აუცილებლად შევეცდებით რომ ესენი ჩავამატო ძალიან მადლობა ისა მე მაგ შეკითხვა ხალბატონო თქვენ ბრძანეთ რომ იყავით მთიან აჭარაში მოსახლეობა გამოკითხეთ დაადგინეთ რა სურთმათ რა აინტერესებთ ასევე რამდენჯერმე ხაზი გაუსვით რომ არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაციები მედია ექსპერტები ახსენეთ რამდენჯერმე მე მაინტერესებს ეს არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრების ფორმატი როგორია ისინი დოკუმენტს გიგზავნიან ოფიციალ შეხვედრები ხდება რაღაცა მგვალი მაგიდები თუ უბრალოდ მეგობრული შეხვედრების დონეზე ასევე მაინტერესებს მედია ექსპერტები ვინ არიან ვისაც თქვენ დაუშვათ ურთიერთობა გაქვთ იმიტომ რომ მე აპატიეთ მაგრამ ის ტელევიზორს უყურებს უმეტესობას თავი მედია ექსპერტი გონია ამ ქვეყანაში ყოველთვის შესია და მათი გვარები თავი ვიცნობთ მათი კომპეტენციის ხარისხი მაინტერესებს მეც როგორც ჟურნალისტს არა გეტყვით ახლავე ყველაფერს ანუ ჩვენ როდესაც გავაკეთეთ პრიორიტეტების დოკუმენტის პროექტი ესე იგი ეს იყო 15 ივნისის სხდომაზე დავიწყეთ ამაზე მუშაობა და საჯარო ადმინისტრაციული წესით და ეს დოკუმენტი ეს უბრალოდ პროექტი გავაგზავნეთ რამდენიმე მისამართზე მათ შორის რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის მათ შორის საერთაშორისო გამჭვირვალობას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გავაგზავნეთ ჯიპას და რამდენიმე ორგანიზაციის ჩვენ მივიღეთ ანუ იქედან ანუ შეფასებები რეკომენდაციები შენიშვნები რამდენიმე მაგალითად გამჭვირვალობიდან იყო საერთაშორისო გამჭვირვალობა მოგვაწოდა და იმათგან იყო ესეთი შეფასება და ისინი გთხოვდნენ რომ ინტერნეტ მაუწყებლობა ვებგვერდების სოციალური ქსელის ნაწილში აუცილებლად უნდა დამატებულიყო ჩანაწერი და არ უნდა განიხილებოდეს მხოლოდ ტელევიზიისთვის ან რადიოსთვის მომზადებული გადაცემის განთავსების ადგილას, ასევე გთხოვდნენ იმას, რომ ბიზნესისა და ეკონომიკის გაშუქება ყოფილიყო აჭარის ტელევიზიის უფრო ფართოდ და ეს ჩაიწერა პრიორიტეტის ნაწილში. ასევე იყო მოწოდებული ის, რომ ბიუჯეტის გადანაწილების კრიტერიუმები როგორ ხდება და იქნებოდა თუ არა ეს პრიორიტეტების დოკუმენტში ასახული, ისინი გვეკითხებოდნენ ამას და იყო ჩართული აი ამ პროცესებში მედია ექსპერტებიდან მართალი გითხრათ, ჩვენ აი ასე რაღაც მე დამოწდა შესაძლებელია გავაგზავნეთ წერილები, თუმცა პასუხები მათგან იყო ძალიან მცირე რაოდენობით, პრინციპში არ ყოფილა. იყო ერთ-ერთი ჯიპასგან რომ ინტერნეტზე იყო ხაზგასმული რომ პლატფორმა ყოფილიყო ცალკე გამოყოფილი, ისინი ითხოვდნენ ამას, სხვა წინადადება, სხვა რეკომენდაცია, რომელიც ორგანიზაციიდან არ ყოფილა. რაც შეეხება მოქალაქეებთან შეხვედრებით, ჩემი აზრით იყო უფრო მეტად ნაყოფიერი, საზოგადოება ზუსტად ხედავს იმას, რაც შეიძლება გააკეთოს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიამ და რადიომ. საზოგადოება ამბობს, რომ მათ არ უნდათ ნახონ მხოლოდ გასართობი შოუ შემდეგ, მათ უნდათ რა თქმა უნდა ნახონ საზოგადოებრივ მაუწყებელზე, მათ უნდათ უფრო მეტი სიღრმისეული ანალიზი, სიღრმისეული მასალა, სიღრმისეული საინფორმაციო გამოშვებები, რომელიც ასახავს უფრო მეტად და
უფრო მეტად იქნება თქვა ორიენტირებული იმაზე, რა აწუხებს საზოგადოებას, პრობლემების გაშუქება, პრობლემების მიწოდება და ასე შემდეგ. თავარი არის ის, რომ საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუების ნაწილში საზოგადოება ამბობს, რომ ეს აუცილებლად უნდა იყოს საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭირო ტელევიზია. და ისა ქალბატონო ნატალია, მიახლოებით რა რაოდენობის ადამიანთან იყო შეხვედრა, მიახლოებით ასე თუ ბატონო, რა რაოდენობის ადამიანთან რა? შეხვედრა რა რა შეხვედრები ქონდა ჩვენ მაღალმთიან აჭარაში დაახლოებით, ანუ სხვადასხვა ადგილას ქონდა ეს შეხვედრები, ქონდა ინტელიგენციასთან, ქონდა მემთეო, მაგალითად ისე ჩვეულებრივად სოფლებში ქონდა შეხვედრა, ქონდა მაღალმთიანი ერგოდერდის უღელტეხილზე, სადაც მემთეურები იმყოფებოდნენ. დაახლოებით თითოეულ შეხვედრაზე ჩვენ ვიყავით 3 დღის განმავლობაში მხოლოდ ხულოს რაიონში და დაახლოებით თითოეულ შეხვედრაზე იგრიბებოდა 20-30, 50 ადამიანი. 50 ადამიანი მაგალითად შეხვდა გოდერძის უღელტეხილზე, სადაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა. ეს ადამიანები თქვათ იმის გარდა, რომ პრობლემის გაშუქებას ითხოვენ და ძალიან ბევრი პრობლემაა მაღალმთიან აჭარაში და ამის ითხოვენ ამის გაშუქებას, ამავე დროს ფიქრობენ, რომ უნდა იყოს ისეთი გადაცემები, რომელიც საზოგადოებას ინფორმაციას მიაწოდოს, ინფორმირებულს გახდის. ეს იქნება შემეცნებით და განსაკუთრებით ამბობენ იმას, რომ უნდა იყოს უფრო მეტი დოკუმენტური ფილმები, დოკუმენტური ფილმებზე აქვთ უფრო მეტად ინტერესი და ინტერესის გამო ინტერესი ჩენენ. რა თქმა უნდა, არის გადაცემები აჭარის ტელევიზიაზე, მაგალითად ერთი დღეს სოფელში, რომელიც არის მაღალმთიან აჭარაში, განსაკუთრებით პოპულარული, ამ გადაცემის არსებობას ისინი ამბობენ, რომ უნდა იყოს ეს გადაცემა, თუმცა ამბობენ იმასაც, რომ ამ გადაცემაში უნდა იყოს მოწოდებული პრობლემა, რომელიც ცალკეული სოფლის მაცხოვრებლებს აქვს. ეს არის, დაახლოებით მე შემიძლია გითხრათ, რომ 200-მდე ადამიანს შევხვდით ხულოს რაიონში. ასევე იყო შეხვედრები ბათუმში. ბათუმში ქონდა განსაკუთრებულად ხელვაჩაურში ქონდა ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა და საინტერესო. ეს იყო უფრო მრგვალი მაგიდა და განსაკუთრებულად ამ შეხვედრაზე მოვიდნენ ახალგაზრდები, რომელთაც უნდათ რომ ახალგაზრდების პრობლემებზე, მათ ინოვაციებზე, მათ სიახლეებზე იყოს საუბარი. აჭარის ტელევიზიამ უფრო მეტი ყურადღება მიაქციოს ახალგაზრდებს და ისინი ითხოვდნენ, რომ მათ დაეთმოთ უფრო მეტი დრო. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიას აქამდე არ ქონია გადაცემა, რომელიც ახალგაზრდების განსაკუთრებით სამიზნე აუდიტორია იქნებოდნენ ახალგაზრდები. წელს ჩვენ ვფიქრობთ, რომ საბავშვო გადაცემები და ახალგაზრდული გადაცემა იყოს აუცილებლად აჭარის ტელევიზიის ეთერში და ამ შეხვედრებზე ცენტრში, სადაც ეს შეხვედრა გავმართეთ, დაახლოებით 50 ადამიანი მოვიდა, მათ შორის უფრო მეტი იყო ახალგაზრდა, დაახლოებით ახლა აბიტურიენტები, სტუდენტები, რომლებიც როგორც გითხარით, ითხოვენ, რომ იყოს უფრო მეტი ახალგაზრდა ჩანდეს აჭარის ტელევიზიაში და მათ ჰქონდეთ გადაცემა და ადგილი, სადაც ისინი მოვლენ და დავენთ ამბავს, დავენთ სათქმელს იტყვით. ეს არის და ბათუმში შეხვედრებიც გავმართეთ, ბათუმშიც გავმართეთ, რა თქმა უნდა, შეხვედრები, ეს იყო შეხვედრა ადამიანებთან, რომლებიც, არიან, რა თქმა უნდა, მაყურებლები, ზოგი ფიქრობს, რომ აჭარის ტელევიზია უნდა იყოს, ზოგი ფიქრობს, რომ ის შეიძლება იყოს უფრო მეტად გასართობი, უფრო მეტი მუსიკა ისმოდეს, უფრო მეტი ფილმი იყოს და მხატვრული ფილმებით, რომელთაც აჭარის ტელევიზია გასულ წლებში იყო ძალიან პოპულარული და მაყურებელი აჭარის ტელევიზიის თავდა იმის გამო ენახა კარგი მხატვრული ფილმი. ამ ტენდენციას უსვამენ ხაზს და ფიქრობენ, რომ სწორედ ეს უნდა იყოს ახლა აჭარის ტელევიზიის ნიშა და თუმცა ჩვენ ახლა როგორც საზოგადოებრივი მაუწყებლის მრჩეველთა საბჭოს წევრები დირექტორიც ვფიქრობთ, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს სხვა უფრო უმეტი უპირატესობა აქვს და სხვა შინაარსი უნდა იყოს მას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ 50% უნდა იყოს პროდუქცია, რომელსაც აჭარის ტელევიზია ახალი ამბებით, საზოგადოებრივი პოლიტიკით, შოუებით, ასევე ეკონომიკით და ეკოლოგიაზე საუბრით უნდა იყოს უფრო მეტად პოპულარული და 50% დაეთმობა მხატვრულ ფილმებს. თქვენ იცით, რომ ჩვენი ტელევიზია 18 საათი მაუწყებლობს და მხოლოდ სწორედ ამ 18 საათიან მაუწყებლებაში ისე უნდა გადანაწილდეს, რომ პროდუქცია იყოს 50% საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ გაკეთებული და 50% დოკუმენტური და მხატვრული ფილმები. მადლობა. ერთი რამ მაინტერესებს.
თუ დაკვირვები ხართ, აი რა სხვაობა არის აი ბათუმის მოსახლეობის, ასე ვთქვათ, სხვა მოთხოვნა შორის და თიანაჭარაში აი დაუშვათ ინტერესების განსვლა ხო არ არის ერთმანეთთან და მოთხოვნების. კი, რა თქმა უნდა, არის უფრო მეტი სხვაობა, იმიტომ რომ ბათუმში მაგალითად ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ როგორც აღნიშნე, რომ ქართული ფილმების მხრივ, რომლითაც უკვე გითხარით, პოპულარული იყო აჭარის ტელევიზია, ეს ტენდენციის გაგრძელებისკენ ვითითებდნენ. თუმცა მაღალმთიან აჭარაში ამბობდნენ ასეთ რამეს, რომ მათ უნდა მეტი პრობლემის გაშუქება და არა მხოლოდ ერთხელ გაშუქება, არამედ რამდენად გამოსულდა, რამდენად შეიცვალა მე ამ გაშუქების შემდეგ აი უფრო მეტ ანალიტიკას ითხოვდა საზოგადოება მაღალმთიან აჭარაში, რამდენად საკუთარ უნდა იყოს, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ აი ეს შეფასებები, მე ვფიქრობ იმასაც, რომ მაღალმთიან აჭარაში უფრო მეტი უყურებს საზოგადოებრივ მაუწყებელს აჭარის ტელევიზიას, ეს დაადასტურა სოციოლოგიურმა კვლევებმაც, რომელიც ჩვენ მაღალმთიან აჭარაში ჩავატარეთ, გამოიკითხა 650 მათიანი მაუწყებელი და აქედან იყო, ანუ ბათუმში 300, დანარჩენი იყო მაღალმთიან აჭარაში და კობულეთში. აქედან გამომდინარე, მათი სწორედ მისწრაფება არის ის, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს ჰქონდეს ეს ნიშანი, რომ იყოს უფრო მეტად ანალიტიკური გადაცემები, ვიდრე გასახდობი, ვიდრე შოუები, რომელიც სხვა არხებზე შეიძლება ნახონ. ისინი ითხოვენ ამას აბეჯითების საზოგადოებრივ მაუწყებლისგან და სწორედ ეს არის განსხვავება. განსხვავება ამავე დროს არის ის, რომ საზოგადოებას ბათუმში უკვე შენიშნა ის, რომ ჩვენთან ვებგვერდი სოციალური ქსელი ამ ბოლო დროს უფრო მეტად გააქტიურებულია და მომხმარებელთა როგორც ბუნებრივია, რომ წავიდა ამ გზით, ხოლო მაღალმთიან აჭარაში უფრო მეტად არის დამოკიდებული ტელევიზორზე, ის რთავს ტელევიზორს და რთავს აჭარის ტელევიზიას. და მათ უნდათ, რომ სწორედ აი ამაზე იყოს უფრო მეტად ყურადღება გამახვილებული. ცალკეულ პიროვნებებზე მაგალითად გაგებდეს უფრო მეტი გადაცემა იმათ, ვისაც სხვა წლია შეტანილი აჭარის ცხოვრებაში, აჭარის ისტორიაში და ამავე დროს ის რაც ხდება დღეს აჭარაში. აი უფრო მეტად ახალი ამბებისკენ და ანალიტიკისკენ უნდათ დირექტილება და სურვილები გამოხატული ადამიანებს მაღალმთიან აჭარაში ვიდრე ის და ცენტრში ბათუმში. მადლობა. ერთი სკალბატონი ნატა მე ვეთანხმები სრულად მთიანი აჭარის მაცხოვრებლებს, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ მართლაც ორიგინალური და თქვენს მიერ შექმნილი პროდუქცია უნდა იყოს, მათ შორის უფრო მეტი პროცენტულობით, როცა გართობის სეგმენტი შეეხება. მაგრამ თამის ვიტყვი, რომ არის პროგრამა და ინტერნეტი მართლა ძლავრი ნაბიჯებით მიიწევს, მათ შორის რეგიონებისკენ და მალე უნდა მოხდეს, მე მგონი, ყველა სოფლის ინტერნეტიზაცია და აი ამ პირობებში, როცა გაცილებით უკეთესი ხარისხით, გაცილებით მეტი არჩევანიც ექნება, როგორც დროის, ასევე ჟანრის თვალსაზრისით, მართლაც უმჯობესი ხო არ იქნება, რომ ცოტა ფილმებზე ნაკლებად იყოს აქცენტირებული აჭარის ტელევიზია და უფრო მეტად იფიქროს საინფორმაციო გადაცემ პრობლემატიკაზე, თუნდაც აი ხა საკურორტო სეზონია და რა პრობლემებია, იმისი შეიძლება ნახევარიც კი არ არის გაშუქებული აჭარის ტელევიზიაში. დეტალები, ნიუანსები, თუნდაც ის დადებითი მომენტები, რაც არის, ან ის უარყოფითი, რაც არის და რაც საგაისოდ შეიძლება იგივე ბიზნესმა გაითვალისწინოს, ხო? მომავალი სეზონისთვის. აი ფილმებით დავიწყე, ზუსტად რომ ინტერნეტი რო შევა იმ მაღალმთიან აჭარაში და ყველა ოჯახში ღვთისწყალობით იმედია იქნება ეს ყველაფერი, ცოტა მოუმზადებლები არ აღმოჩნდეთ დაუშვათ იმისთვის, რომ ხალხი უყურებს ფილმებს იქ ინტერნეტში და ამ დროს ჩვენ დაუშვათ აჭარის ტელევიზიაში იმის მაგალითად რომ პრობლემებს ვაშუქებდეთ, პატრიალებთ ფილმებს. არა, იცით რა არის ჩვენთან შეიცვალა ეს ტენდენცია, მინდა გითხრათ, ანუ გასულ წლებთან შედარებით, გასულ წლებში იყო ისე, რომ აჭარის ტელევიზიაში დაახლოებით 65% მხატვრულ ფილმებს ეკავა და ჩვენ ყიდულობდით ძალიან ბევრ ფილმს და უშვებდით და იყო მე განმეორებითი ჩვენების უფლებით და წელს უკვე ჩვენ გვაქვს ასეთი მონაცემი, რომ
50%-ზე ჩამოვედით დაახლოებით, ანუ 50%-ში შედის რა თქმა უნდა დოკუმენტური ფილმები, რომელიც არის ასევე შესყიდული და ნაყიდი და მას ძირითადად მაინც კეთდება ის, რომ აჭარის ტელევიზიის პროდუქცია გადის ეთერში, 50% დაეთმობა აჭარის ტელევიზიის პროდუქცია. ახლა მინდა გითხრათ, რომ შაბათ კვირას მაგალითად კეთდება ანალიტიკური გადაცემები, რომელიც შაბათის გადაცემა სრულიად უკავია მუნიციპალიტეტში მიმდინარე პროცესებს, აი იმას რაც თქვენ აღნიშნეთ, მაგალითად გასულ კვირას იყო გადაცემა რა ხდება ბეშუმის გზაზე, ეს არის კურორტი მაღალმთიან აჭარაში, ძალიან ცნობილი კურორტი. იქ დამსვენებლები ადიან ივლისის დასაწყისიდან, მაგრამ გზა როგორც გახდა ცნობილი და როგორც იციან ამ დამსვენებლებმა, არის ძალიან ცუდი. ჩვენ რა თქმა უნდა ვცდილობთ, რომ აჭარის ტელევიზია რა თქმა უნდა ვცდილობს, რომ თავიანთ გადაცემებში და განსაკუთრებით აი ეს გადაცემა, რომელიც ივნისის ბოლოდან დაიწყო და შევიდა ეთერში და გააშუქებს სწორედ იმ საკითხებს, იმ პრობლემებს, იმ სიახლეებს, რომელიც ხდება მუნიციპალიტეტებში. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მოახლოებული არჩევნების წინ, რა თქმა უნდა ადამიანები უნდა იყვნენ სრულად ინფორმირებული რა ხდება მაღალმთიან აჭარაში და რა ხდება მუნიციპალიტეტში, მაგალითად ქობულეთში, ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში და ასე შემდეგ. ეს არის მნიშვნელოვანი. ჩემი აზრით, სწორედ აი ასეთი გადაცემებით, ამ გადაცემები, რომელიც უკვე ეთერში არის და რომელსაც ფიქრობ, რომ ახალ სატელევიზიო სეზონზე შევა და მენეჯმენტს აქვს ამის ინტერესი და მენეჯმენტი ამბობს, რომ ის ახალ სატელევიზიო სეზონზე ახალ გადაცემებს გააკეთებს და განსაკუთრებით საზოგადოებრივს და პოლიტიკური თოქ-შოუებით და რა თქმა უნდა ყურადღებას მიაქცევს საარჩევნო წელს და არჩევნების საარჩევნო პროცესების გაშუქებას. ამას ვაქცევთ ჩვენ ძალიან ყურადღებას და იმედი მაქვს, რომ ეს იქნება და საინტერესო იქნება და რეიტინგსაც მოუტანს აჭარის ტელევიზიას. იმას იმ რეიტინგს მხოლოდ იმიტომ კი არა მას ყავდეთ ბევრი მაყურებელი, არამედ ამ გადაცემებმა გამოიწვიოს დიდი ინტერესი და ამ გადაცემებმა გამოიწვიოს ის, რომ მაყურებელი დარჩეს ჩვენს არხზე. რა თქმა უნდა, ფილმები არ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და ფილმები არ არის მხოლოდ აჭარის ტელევიზიის პრიორიტეტი. ჩვენ წელს ხაზგასმით აღნიშნეთ ის, რომ რაც შეიძლება იყოს აჭარის ტელევიზიამ მისი მცირე რესურსით გააკეთოს ის გადაცემები, ოღონდ გააკეთოს ხარისხიანად, ისე რომ მაყურებელი დარჩეს ინფორმირებული, მაყურებელს ჰქონდეს ინფორმაცია რა ხდება მის გარშემო. მადლობა ქალბატონო. ხო, არა, ნუ ეს გასაგებიც არის ხა ბატონგია იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ იმის რესურსი, რომ მექანიკური პროდუქცია მთლიანად ჩავანაცვლოთ, ან ჩვენივე მექანიკური პროდუქციით, ან სრულად წარმოებული პროდუქციით, ამას ავსტრიის მაუწყებლები და ისინი ვერ ახერხებენ, ხა გასაგებია ბანა. ხო, გავთვლით აი საერთოდ გეთახმებით 100 ლარი, ხო? კი, გეთახმებით. რა შეიძლება შეგვიძლია იქნებ ჯობდეს. კი. რაც შეეხება ეხა მე ვეთახმები, არა, აბსოლუტურად გეთახმებით და სხვა შორის ეგ ერთ-ერთი მეთოდია, რომ შენ მექანიკური პროდუქცია თუ უფრო ძვირი გიჯდება, ვიდრე შენ შეიძლება საკუთრივ აწარმოო, რა თქმა უნდა, პრიორიტეტი უნდა მიანიჭო იმ საკუთარ ნაწარმს. მეც გეთანხმებით და ალბათ გარკვეული ანალიზები, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად სტრატეგიაზე რომ მუშაობდით, ბადეები ამ პრინციპით იქმნებოდა, რომ გვაქვს თუ არა მაგალითად ყოველდღიური ზოლები, მაგ პრინციპებით გაკეთდა, რომ მექანიკური პროდუქციის ნაცვლად ჩანაცვლდა და ეგ ხარისხი როგორი იყო, ის რეზულტატი მივიღეთ თუ არ მივიღეთ, ეს სხვა საკითხია, მაგ პრინციპზე აქ საუბარი. რაც შეეხება უბრალოდ ერთ რემარკას გავაკეთებ რა მეგობრულს, რომ ეხა ის რომ ჩვენ მულტიმედიურ მაუწყებელზე გადავდივართ, არა მხოლოდ აკაური საზოგადოებრივი მაუწყებელი, არამედ ეს მოხდეს აჭარის მაუწყებელზე, 3 წელია სულ ამაზე მიდის ლაპარაკი და პრინციპში სტრატეგიული მიმართულებაც ეს გქონდა. ამიტომაც ეხლა სულ არ გჭირდებოდა ამისთვის გამჭვირვალობა საქართველოს რომ შეეხსენებინა, რომ ინტერნეტი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პლატფორმა. ამაზე ვსაუბრობ, ჩვენ 3 წელია აგერ newsroom-ის პროექტები და მილიონჯერ აგვაქვს თქვენთვისაც შემოთავაზებული, რომ ის რაც გვაქვს იგივე newsroom სახელმძღვანელოს სახით, ჩვენ ამის იმპლემენტაცია რაღაც სპეციფიკების გათვალისწინებით თავისუფლად შეგვიძლია აჭარის მაუწყებელზე და დიდი სიამოვნებით გაუზიარებთ ამას თქვენ ნაწილსაც, ასე რომ ეს რაღაც იმ ჭრილში რაც შეიძლება რომ გაზიარებული იყოს ახლა იქ რა თქმა უნდა ყველაფერი შეიძლება ვერ მოხდეს. კარგით, მადლობა ქალბატონო ნატა, დიდი მადლობა საუბრისთვის და დავაყენებ ახლა აქ საკითხ. ხო არა გაქვთ მოსაზრებები, მანამ კეჭისყრაზე დავაყენებ ამ საკითხს. გოგა, ბატონ გოგა. არა, ბატონ გია.
არა. კარგით. მაშინ გადავიდეთ კენჭისყრის რეჟიმზე. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს მიერ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს 2017-2018 წლების პროგრამული პრიორიტეტების შეთანხმების შესახებ აუწყებლის შესახებ საქართველოს კანონის 35-მეცხრე მუხლის პირველი პუნქტის კექვეპუნქტის თანახმად საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს მიერ შეთანხმებულ იქნა საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს 2017-2018 წლების პროგრამული პრიორიტეტები თანდართული სახით. ვინ არის თანახმა, რომ იყოს შეთანხმებული? მიღებულია, იმედია რომ თქვა იმ შენიშვნებს მაინც გავითვალისწინებთ, ყოველ შემთხვევაში თუ ეხა ვერ მოვასწრებთ ეს რომ თქვა თვითონ შეფასების კრიტერიუმებზე ორიენტირებული რაც იქნება ეს პრიორიტეტები იყოს ცოტა სხვანაირი რა პროცენტულობის გარდა რა ხალბატონო ნატა ერთი დასკვნაც გამოვიტანე რომ მაღალმთიან აჭარაში მცხოვრები ადამიანები გაცილებით კომპეტენტურები და ადეკვატურები არიან მithom მთელი ეს NGO სექტორი რა თქმა უნდა აბსოლუტურად ვეთანხმები უბრალოდ დასკვნები გამომდინარე იქიდან თუ რატო არის ესეთი მოთხოვნა მაღალმთიან აჭარაში ასეთი სახის პროდუქციის ანალიზია სწორი გასაკეთებელი და დავინახავთ სხვა სწორ ანალიზს გავაკეთებთ რა. კარგით, მადლობა. დავასრულეთ. მადლობა. დავასრულეთ.